იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ეს ბლოგი ხა მას არ დააინტერესებს აქ ვინც მას უყურებს prime show-ს უყურებს ვინც დაინტერესებულია ყვითელი პრესით მაპატიეთა ვისი ვისაშია ესეთი რაღაცები აქ არ იქნება ამას საუბარი იქნება მძიმე პოლიტიკურ თემებზე მათ შორის თუ როგორ ცდილობს ქართული ოცნების ხელისუფლება გადააგვაროს საზოგადოების ინტერესი და დაიყვანოს ნულოვან დონეზე, გასართობ დონეზე და სინამდვილეში ამ შექმნილ ქაოსში აკეთოს მისი ბინძური საქმეები. ამიტომ დღეს მე სპეციალურად გავაკეთე და აგვეგმე ეს ვიდეო ჩართვა ირაკლი მილაძესთან ერთად. მე ახლა არ დავიწყებ ამ ჩემი სტუმრის პირდაპირკებას და ასე შემდეგ ქართველებს დამეტანია ფირისტობად მიგვაჩნია პირში ერთმანეთის ქება, მაგრამ რადგან ეს კაცი ახლა დღეს ჩემთან აქ ზის, ესე იგი იმას ნიშნავს, რომ ამ კაცს ვენდობი, წამს მისი გავლილი გზის, მისი სინდისის, მისი ნამუსის და ვთვლი, რომ ჩვენ ერთად უნდა განვიხილოთ ეს თემები რა. მოგესალმები რა კიდევ ერთხელ. გამარჯობა, მივესალმები შენს აუდიტორიას და მიბულოცავ ახალის დღესასწაულს ასევე შობას უსურვებ გამძლეობას და რაც თავარია იმ საზოგადოებას რომელსაც გონება აქვს დაბინდული იმედია რომ მიეცემათ ნათელი მათ გონებას შუქი მიეცემათ და დაინახავენ შავი რა არის და თეთრი რა არის მეც ნამდვილად შევერთები შენს მიცვას ეხლა დღეს არის რიცხვი 6 თენდება 7 მართლმადიდებლური კალენდრით არის შობის დღესასწაული თუმცა მაგაზეც ვილაპარაკებ ერთი ქრისტე გაჩნდა და ამაც ვერ გაიყვეს ქრისტე და ქრისტემ კიდე ადამიანებს შეწირა სიცოცხლე დღეს იქ სადაც ქრისტე უნდა იყოს ქრისტეს გარდა ყველაფერია და საპატრიარქოს გულის ხო თუმცა ამაზე ახლა ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ რადგან მე გადავწყვიტე დღეს ვილაპარაკო ქართული ოცნების პროპაგანდონისტურ სისტემაზე და ნუ ამიტომაც მოგიწვია ჩვენ შენ ჩემეთერში მე მიმაჩნია ეს არის ჩემი ხედვა ჩემი თავიდან გამომდინარე ჩემი ცხოვრების ცხო გარული ცხოვრებიდან გამომდინარე საქართველოსში სანამ მომიწევდა იძულებით წამოსვლა პოლიტიკურ დემნაში საფრანგეთში მე მომიწია დაპირისპირება არა პოლიციასთან არა ჯართან არა იმ ქვედანაყოფთან რომელსაც სუსი ქვია არამედ სულ აი როგორ ადამიანებთან იცი რომლებიც ჩვენ შორის ცხოვრობდა რომელიც ჩვენთან ერთად დადიოდა მეტროში რომელიც ჩვენთან ერთად კითხულობდა გაზეთებს რომელიც ჩვენთან ერთად აქტიურობდა და მთელი უბედურება რა იყო იცი ეს ხალხი სწორედ ეს ხალხი აკეთებდნენ იმ უწყების საქმეს რომელსაც წესით უნდა კონდეს დავალებული ჩვენი ქვეყნის ერთობაზე ზრუნვა რომელიც უნდა თავის საბძოლო ალგორითმში უნდა ისახავდეს ქვეყნის მტრების კონტროლს ჩვენს ქვეყანაში და მათ შორის საგარეო პოლიტიკური დაზვერვის პრევენციული ზომების გატარებას თურმე მათთვის ყოფილვართ საშიში ჩვენ ნაირი ადამიანები ვინც ხმამაღლა გამოთქვამს აზრს ვინც აფიქსირებს ამა და იმ პერსონის მიმართ ნეგატიურ პოზიციას რა თქმა უნდა თავიანთი საქციელებიდან გამომდინარე თქვა ჩვენი მოტივი არ არის პერსონებს ვებრძოლოთ ჩვენ ვებრძვით ნეგატივს ხო ჩემთვის მიუღებელი იყო როგორც ჩვენთვის ადამიანები კალოშით რომ მოვიდნენ და დღეს ასახლეები აქვს წამოჭიმული მაგალითად 200 ლარიან და 7 ლარიან 200 ლარი როა პენსიონერს და დაახლოებით 700-დან 100 ლარამდე რო გაზარდეს ისა ვეტერანის შემწეობა თუ რას დააფეს რა. და ესეთი ბევრი ფაქტორები იყო რა და ეს ადამიანები რომლებიც თითქოს და ჩვენ შორის ცხოვრობდნენ თითქოს და ჩვენნაირი პრობლემებით იყვნენ დაკავებული აღმოჩნდებოდნენ უცებ რომ ეს ხალხი ითვალისწინებდნენ ამის პოზიციას და პროვოკაციას გიწყობდნენ ქუჩაში, აზროვნებაში, ყველაფერს აკეთებდნენ, რომ შენი აზრი არ გამრავლებულიყო, შენი პროტესტი არ გამრავლებულიყო და აღმოვაჩინე, იცი რომ მთელი უბედურება რა არის, იცი და რომ ამ ყველაფერს აფინანსებს სახელმწიფო და ამ სახელმწიფო მარაზმს სახელმწიფო მარაზმს, ხო? სათავეში უდგას ძალიან ოდიოზური პერსონა, მე ასე ვიტყოდი, ცნობილი არა რა, ცნობილი ადამიანი რო იყო, ცნობილ ადამიანს აქვს თავისი სიგნიფიცია, ეს არის განმარტება მისი, რომ ნუ არ უნდა იყო აკადემიკოსი, პროფესორი, რაღაცა ისეთი უნდა კონდეს ქვეყნისთვის გაკეთებული, რომ ღირდეს, რომ შენ ცნობილი იყო და არა, ესა ცნობა დიპირობნება, თავისი სიჩათლახით, თავისი მაიმუნობით, თავისი პროვოკაციული დამოკიდებულებით, გამოწვევითი ფორმებით და ესაა შალვა რამიშვილი რა. დღეს როიცოდეს აგერ ყველა თელმა საქართველოს ვეუბნები ყველას, რომ ამ ადამიანს აქვს სუსის პროპაგანდონური განყოფილება ჩაბარებული და მათ შორის აი ეს ტიპი ციხეში რო დაიჭირეს გუგაშვილი ამათი სუსტი წერტილი, რომელმაც
ну, რა ვიცი, რა იქ ფული რო ვერ გაიყო, ეს თორე განახა სამშობლო სტრეფთან ბრძოლაში თავისი პოზიციები კი ვერ გაიყო, ფული ვერ გაიყო, ეს გამიე? და რო ჩააჯინეს ციხეში, მე აღვერდა რომ მეო აგერ სუსის პროპაგანდონისტური ელემენტი შექმნაშიო, მეო ამ პოზიციის შექმნაშიო წვლილი მაქვს შეტანილიო და ეხა არ ვიცი მე გოგაშვილის ცოდვები ღმერთთან მოდის შობა დღე და ყველა თავისი ყველას ღმერთი განსჭის მე ვიტყვი მაგრამ ფაქტი ხო ასეთია ფაქტი ჯიუტია მაგრამ როგორც ციცერონმა თქვა ანტიკურ რომში ფურცელი არ წითლება და არ წითლება რა თქმა უნდა ის მილიონები რომლებიც ამგენმა ოპერატიული ხარჯების მიზნით გაიღეს უკვე უშუალოების ქვედანაყოფის ბიუჯეტიდან და რომელსაც ჩაულებრივ იხდის ქართველი ხალხი ალხი რომელიც აფინანსებს ვერაფინანსებს ახალგაზრდების ყובას ქვეყანა რომელიც 300 ბავშვს კარგავს წელიწადში სა ჩემი ინტერაქტივები კი არა კაცო ეს არის გაეროს მონაცემები რომ საქართველოსში შიმშილით ხდება 300 ახალშობილი წელიწადის განმავლობაში ჩვენ ვართ ქვეყანა სადაც თავი ჩამოიხრჩო არასრულწლოვანმა იმიტომ რომ შიმშილის გრძნობას ვერ გაუძლო და ასეთი ქვეყანა ასეთი პრობლემებით ამას თურმე ფული რჩება იმისთვის დააფინანსოს ჩალვარ რამიშვილის ნაირი ფალოსები რა და ზუსტად ამიტომ დაგიძახე იმიტომ შენ იყავი შენ ხარ მსხვერპლი და შენი საქმე სტრასბურგშია როგორც მე ვიცი წამოსული და შენი გამოხატულებები დემოკრატიული ფორმის შენი თქვათ აი ეს პერფორმანსები რა იუათ რა კონცეფტთან მთელ კონცურ სისტემას და სხვათა შორის ნაცებსაც იმიტომ რომ წარმოუდგენელია შენ იყო ქვეყნის პატრიოტი და იჯდე რომელიღაცა პოლიტიკური ბანაკის ჯიბეში რა ძალიან რთულია იშვიათია ესეთი ადამიანი რომელიც პოლიტიკური კუთვნილება არ აქვს დაგიძახი ამიტომ აი ვიღაცამ შეიძლება მე მითხრას რა შენ რა იცი წასული ხარ საქართველოსთან თუმცა ეს ასე არ არის შენ კარგად იცი მე რა კატეგორია ვარ და მე რა ვიცი და რა არ ვიცი მაგრამ აი შენ ხო მაქახა რა? აი მოდი ვილაპარაკოთ ამაზე. შენზე როგორ მოქმედებს პროპაგანდული ქვედანაყოფი ამ წუთას? როგორ არის იცი? შენს კარგად იცი, რამდენი წელიწადი მიდიოდა ქვეყანაში იმის პროპაგანდა, რომ თითქოს ევროპა მარტო ის იყო, გარყვნილება იყო და თითქოს ევროპიდან ჩვენ კარგ რამეს ვერ ვისწავლიდით. შენ საფრანგეთში ხარ, სადაც რევოლუციების ქვეყანაა და მანდედან მოდის რევოლუციებიც და აბსოლუტურად თვე არ გავა მანდრო რაღაცა უმნიშვნელო რამეზეც კი ეს ქართველებისთვის უმნიშვნელო მაგრამ ზოგადად დემოკრატიისთვის და თავისუფლებისთვის და ღირსებისთვის და მორალისთვის მან ჩვეულებრივი ამბავია ის რომ მაგალითად ხუთი თეთრით გააძვირეს რაღაც რაც ხელისუფლებამ ვერ დაასაბუთა რომ ეს ასე უნდა გაძვირებულიყო მაგრამ გამოდიან და ანგრევენ იქაურობას და ზუსტად ეგ არის დემოკრატია, ზუსტად ეგ არის თავისუფლება. და იქ არავის არ დაძდევენ ალბათ სადარბაზოებთან და იქაური უშიშროება არ უსატკავებს რა, რომ ადგენ დაიჭირონ მერე მივიდნენ იმის მშობლებთან, დედა რომ მაგალითად საბავშვო ბაღში მუშაობს და мама რკინიგზაში როა და რომიულენა დააშანტაჟებენ. მე მგონი საფრანგეთში ეგეთი რამე არ ხდება, რომ გამოგიყრით მშობლებს, აღარ დაგინახოთ ისინი რო იყვნენ. ყვითელი ჟილეტიანები რო იყვნენ რო გადაწეს ყველაფერი. ხო და ჩვენ ხო ხედავდით, მე პოლონეთში ვიყავი. პოლონეთი ყველამ კარგად იცის, აღმოსავლეთ ევროპაშია თითქმის ყველაზე დაბალი დონის ქვეყანაა, რუმინეთს და ბულგარეთს არ ვთვლი რა. პოლონეთი იქიდან გერმანია უტევდა მეორე მსოფლიო ომის დროს აქედან საბჭოთა კავშირი მოკლედ აოხრებული განადგურებული ქვეყანაა, მაგრამ მე რაც ვნახე იქ მიკვირდა რა, ზებრაზე რო გადავდიოდი, გაკვირვებას ვიყავი, რომ ყველაფერი ჩერდებოდა. მე მგონი ერთი საათი არ ჩერდებოდა, დანარჩენი ყველაფერი ჩერდებოდა და მადლობას ვუხდიდი, რო გადავდიოდი, იმიტომ რომ მიჩვეული ვარ თბილისში, კასპში, სხვა ქალაქებში, რომ არ გითმობენ რა მანქანები. იმხელა კულტურა იყო. მე არ მინახავს იქ ეს გეი აღლუმები. და მე მგონი საფრანგეთში ხარ, შენც არ გინახავს. აი აქედან დაიწყო ჩემი გარყვნა და ჩემი შეცნობაში შეყვანა და მე არასწორად ამოვირჩიე ბრძოლის ობიექტები თავის დროზე და დღეს ვხედავ თურმე სუსი სადურტყავდა ეს თემები მათ სჭირდებოდათ იმისთვის რომ მნიშვნელოვანი თემებიდან გადაეტანათ ყურადღება უმნიშვნელო თემაზე თუნდაც აი ეს ქუჩაში დაპირისპირება 20000 კაცი რო გამოდის და 10000 იმას რა ქვია ერთკესიანთა ქორწინების მომხრეებს თუ სექსუალური ორიენტაციის მხარდამჭერებს რო დაზდებს
ხო, მე შეიძლება არ მომწონს. მოდი შეხედე ერთი წუთი რა, ესა რადგან ნუ ცოცხალი დიალოგი გვაქვს ახლა თავისთავად და მოდი ამ ნუ რო არ წავიდეს ეს ყველაფერი ეპისტოლარულ ჟანრში, აპეტაბერ გეტყვით რა. მე პირადად მე დავით ნემსაძე მომხრე ვარ იმისი, რომ მე ვარ ტრადიციული მამაკაცი, ყველა მიწოდეს ეს. კიდე ერთხელ ვიტყვი, მე ამის თქმა, საფრანგეთში ვიქნები, ინგლისში ვიქნები, გერმანიაში თუ საქართველოში, მე ეს არც მერწყინება პირიქით, მე ამად მოვკვდები. მე ვარ ტრადიციული მამაკაცი, მე დავიბადე მართლმადიდებელ ქრისტიანად და მე მოვკვდები მართლმადიდებელ ქრისტიანად, მაგრამ როდესაც საქმე ეხება სახელმწიფოს რა და გაცილებით ძლიერი სახელმწიფო, ეხა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, სახელმწიფოებრიობაზე თუ გვაქვს ლაპარაკი, საბჭოთა კავშირში სადაც 5 წელი იჯებოდა მეტრაკეობა პირდაპირ თქვა რა, ციხე იყო კაცო, ამაზე 5 წლიანი ციხე იყო სოდომიტურ ცოდვებზე. ჭაბუკიანი ყველამ კარგად იცის ვინ იყო ჭაბუკიანი, ხო? თუ არ იცით, ცირცხვილი არის მაგი და კლასიკა. ეხა ჭაბუკიანს ნუ თაცმინდაზია კაცი დამარხული, ყველამ გაჩერდით მაგ. აი თუ მიდის იმაზე ლაპარაკი, ქართველიერი როგორი ტოლერანტია, ქართველიერი როგორი მორალის არის, სახელმწიფოებრიობა ზოგადად როგორი იქმნება, ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ სოფლიოს აზანზარებს და საბჭოთა კავშირი თავისი სახელმწიფოებრივი მიდგომებით. და ესეთი კანონი ქონდა ხო ამ კონკრეტულ ცოდვასთან თუ მიმართულებასთან, ცხოვრების წესთან. ბიჭო, რა გახდა ამის დედავატირე, რომ მე სულ არ მაინტერესებს, მართლა გეუბნები რა. კაცი სახელმწიფოებრივად აზროვნებდეს. საკუთარი საქმე აკეთოს და სარი უთხრია ტრაქში, ბოდიში შენთან რა. თავარია ეს იდეა მე არ მომახვიოს. სკოლებში ბავშვებთან პროპაგანდონურ ელემენტებზე ტელევიზიით ეს არ გადმოსცეს. ამას მე ვცხოვრობ საფრანგეთში. გეუბნებ, მაქსიმუმი რაც დამინახია, შეიძლება ეს გადასასვლელი ზებრა შეღებონ აი ამათი დროშის ფერებად. მე არ მინახია საფრანგეთში არა მარტო მაგათი ისინი გამოსვლები ქუჩაში. მე არ მინახია, შეიძლება მე ვწდები კაცო, მაგრამ ძალიან ბევრ ქალაქში ვიცხოვრე აქ და მიჯერე, მათ შორის პარიზიდან დაწყებული, დამთავრებული, ყველანაირ მიმართულებით შვეიცარიის საზღვართან და სად არ ვიყავი. გეუბნებით რა, მე ჰეტეროსექსუალური წყვილების გარყვნილი ქმედებას კი არ მინახია ქუჩაში. ამას, იმიტომ რომ ამას საზოგადოება არ მიიღებს. გულახდილად გეუბნებით, ამას შეხედავენ როგორც დაბალი კულტურის ფორმას, როდე თუ შენ დაიწყებ შენი სექსუალური ქმედების გადმოცემას აქ ქუჩაში რა, შენ შეხედავენ როგორც ყველაზე დაბიო ადამიანს. მართლა გეუბნები, მე გაქვს რა. ბატონო, ვერ გავიგონე. მეტი საქმე რო არ აქვს ადამიანს და თავისი თავი ვერ გაიგო. ხო, ანუ ესეთი ადამიანია, ნუ მათ თონეზეა, ცხოველურ ინსტინქტამდე დასულ ადამიანს შეხედავენ, იმიტომ რომ არსებობს პირადი სივრცის პატივისცემა და შენ სახელმწიფოებრივად იაზროვნე კაცო, შენს ამ საზოგადოებას იმ დადგენილი წესების მიხედვით მიყევი და სარი გითხრია კაცო უკანალში. შენ პირად სივრცეში რას გააკეთებ, მაგრამ მთელი უბედურება რა იცი, დღეს იმ ერში სადაც შენ ცხოვრობ. ანუ ქართველებზე ვამბობ და საქართველოზე ვამბობ, ხო? ქართველებს არ დაუტოვეს პირადი სივრცის უფლებაც. იმიტომ რომ ის აპარატი, რომელსაც აგერ შალვა რამიშვილი ხელმძღვანელობს, იმიტომ შალვა რამიშვილია დღეს პერიტუჩაქმის ადამიანი, რომ საშიში არის ამ ხელისუფლებისთვის, მას თავზე უნდა დაესხანის, უნდა დაიჩენ დაჭერილი ხარ შალვა რამიშვილის. მაგას ცოტა მოგვიანებით გეტყვი, მაგრამ მე გეუბნები აგერ რა, პირდაპირ გეუბნები აგერ რასაც აკეთებდა სააკაშვილი, ეს იყო პირადი სივრცეში ჩაწერები თუ ასე შემდეგ სექსუალური ცხოვრებით, მაგრამ კომპრომეტირება თუ რა, ანალოგიურ საკეთებს დღეს ბიძინა ივანიშვილი. საფრანგეთში რომ მითხარი როგორ არის თქვა მოსახლეობის ცნობიერება და გამოხატვის თავისუფლება, მოწყობილი გეტყვი. ამას წინა აქციები რო იყო, ჩემი თვალით ნახე ფერმერებმა როგორ შეაგდეს პრეფექტურაში უზარმაზარი ზვინი და მეცაც გეტყვი, გადავიღე ეს ყველაფერი გასო და გულახდილად გეუბნები, მთელი პოლიცია, მთელი ჟანდარმერია მობილიზირებული რაზმები, ვინ გაბედავდა ამ გამოხატვის ფორმას, ამ პერფორმანსს? ხელი შეეშალა და მე გეტყვი, რომ პრეფექტურა საფრანგეთის სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში არის ადგილობრივი მთავრობა, რომელსაც აქვს აბსოლუტური ავტორიზაცია აკეთოს ის, რაც დევს კონსტიტუციაში. ეს არ არის მაგალითად აი ქუთაისის მერია, რომელიც ზარის გარეშე ვერ გააკეთებს ვერაფერს. ის არის პოლიცია, ის არის სამინისტრო, ის არის ცხოვრების უფლების მიმცემელი, ისა ყველაფერი. გეუბნებით რა,
მე არ მინახე, მე საოცარი რაღაცა საოცარი ფაქტი შევამჩნია ირაკლი. ისე შეუძლია უცნობ ფრანგ მოვიდეს და დაუდგეს იდეას გვერდით ათასობით ადამიანს, რომ საერთოდ შეიძლება არ იცნობდეს ამ ადამიანებს. ვინ ახარ ერთმანეს არ ეკითხებიან, რომ მოდიან აქციაზე იდეის დასაჭერად. მათ იციან იქ რატო მოდიან. და უზარმაზარი მოედანი იუსება, აი რო იცი რომ არავინ არ არის ამ დროს ქუჩაში, იუსება საიდე, იდეით იუსება, სულით იუსება, თანადგომით იუსება და პრესა, მედია, ტელევიზია სავსე არითი იცი, რისი უფლება ადამიანს რომ არ დაიღოს საერთო იდილია სახელმწიფოებრივი და რისი უფლება არ. მაგალითად ძალიან ცუდად შეხედავენ ჟურნალისტს თუ მაგალითად ის პოლიტიკოსის ცოლია. მას არ ეკლება არანაირი გავლენა საზოგადოებაზე, იმიტომ რომ ეს მიუღებელია საზოგადოებისთვის და გამოკითხვებს საკუთულობ უკაცრავად დავასრულებ ამ გამოკითხვას, როცა ვკითხულობ გამოკითხების ამ ადამიანმა პროცენტმა მიიჩნია, რომ ასეთმა ადამიანმა თავისი პროფესიული საქმიანობა არ უნდა გააგრძელოს, რომელიც სახელმწიფოს ბრწყალებში შეიძლება მოქცეული იყოს. და საქართველოსში რა ხდება? შალვარამიშვილია ყველაფერი. მოდი შეგხედე მე ამ გადახოვებისთვის, მე გიპასუხე რა, რადგან შენ საზოგადოების წინაშე შენ გააკეთე, მე გიპასუხე დაახლოებით როგორ. ხო და ის მომენტი, როდესაც მე გავაანალიზე, რომ მაგალითად აი ეს რაღაცა უნიშნულო თემები შემოგვიგდეს, ადვილად ვჭამე პირადად მე, და შემდეგ უკვე მე რაღაცა ბევრი კითხვის, ბევრი გათვითცნობიერების შემდეგ მოსმენის დავასკვენის, რომ ეს ყველაფერი შენ სამართავად იყო უშიშროების მიერ. და როდესაც ამ სისტემის წინააღმდეგ წავედი, მაშინვე მომხვდა მე მუშტი თავპირში, ოღონდ პირდაპირი გაგებით მომხვდა და არა გადატანითი მნიშვნელობით, დამიჭირეს, შენ კარგად იცი, ვინც არ იცის, დამიჭირეს მე ზუსტად ერთი წლის წინ. 8 დეკემბერი იყო თუ 6 დეკემბერი იყო, როცა მე ჩავწერე ვიდეო თბილისში არსებულ სატრანსპორტო პოლიტიკასთან დაკავშირებით და 4 პოლიციელმა მიირთა და ვიდეოს მიიღებდნენ და ბოდიშის მოხდას მოხდნენ, როგორ გაუბედე და კალაძეს, როგორ ვაკადრე ის, რომ ტყუნის დედამეთქი, რაც ყველაზე მოწესრიგებული სატრანსპორტო პოლიტიკა არ არის მეთქი თბილისში და ბასლაინებში რომ დადიან თქვენი თანამშრომლები და პოლიცია არ ეხება მეთქი ჩვენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს, რატო ჩაგრავენ მეთქი ამაზე მაგრად მცემეს. მე უყურე ყველაზე ამაზრზენი რაც იყო, აი ის ხალხი, რომლებიც მოვიდნენ ხელისუფლებაში გირგულიანის გვამით, თუნდაც რობაქიძის გვამით და ვაზაგაშვილის და კიდე სხვა ბიჭების. ამოდი საუბრობ ის როგორ ის აბა შემახსენე ერთი ის რომელიღო მამაროშვილის საფლავზე ააფეთქეს ქოცები. ვაზაგაშვილი. ახლაც ხო სააკაშვილი არისო ხელისუფლებ ვიღაცამ ეხა სააკაშვილობილის ტობა არ დამაბრალოს მიშა სააკაშვილის დედას შე არ უნდა ვიგინებოდე. ოდიში ვიხდი რა, მაგრამ მიშა სააკაშვილის დედა შევეცდი და მისი მომხრეების, მაგრამ სააკაშვილი ხო არისო ბიჭო სათავეში? კაცი შვილის მისულ საფლავზე ააფეთქეთ. რატო იცი? ქართულ ოცნებას არ გიკნევდათ. აი მაგით. და ვიღაცა იტყვის მერე რომ ქოცებს გვამები არ აყავთ რა. სხვადასხვა ეგ კასპის რაიონში მოხდა, ყარაფილაში, სადაც არის საოკუპაციო ზონა. და ძალიან ადვილად კონტროლდებოდა მაშინაც, ვინ შედიოდა, ვინ გამოდიოდა, ამოწმებენ საბუთებს და როგორ მოხდა, რომ ყარაფილაში სასაფლაოზე ისე შეიპარა ვიღაცა და დადეს ის ასაფეთქებელი საშუალება, რომლითაც გამწარებული мама ააფეთქეს, იმიტომ რომ ხელისუფლებას არ ყოლოდა იმის შემხსენებელი, რომ ეს საქმე გამოსაძიებელი იყო, დასასჯელები იყვნენ დამნაშავეები. ეგ ერთი. მეორე ისო გირგულიანის თემა დღემდე დახვეული აქვს ხელზე. და ვინც იყო მოსამართლე მაგ საქმის მურუსიძე ივანიშვილმა, კარგად იცოდა როგორი შემსრულებელი იყო საქმეების და უვადო მოსამართლედ განამწესა და მისი სისტემა ისევ სასამართლოში თავიდან ბოლომდე პროკურატურაც და პოლიციაც და ეგ ყველაფერი ხო რა თქმა უნდა იგივე სისტემაა, რაც დახვდათ, არაფერი არ შეუცვლიათ, ზუსტად მაგ სისტემით ასამართლებენ დღეს სააკაშვილს. და ეხლა რისკმაც მინდოდა Facebook-ზე მე ვხედავდი კომენტარებს, TikTok-ზე ასევე ცოტა კომენტარები იყო ხლა ეგეთი, მაგრამ მაინც იყო რა, შენო რა გაქვსო საწუწუნო გადარჩიო და გირგულიანმა გირგულიანზე გირგულიანი რომ მოკლესო იმის ოჯახმა რაღაცნასო დედამისიც იმას გაყვაო და რაღაცა
აი სისულელეები როგორც სააკაშვილის დროს გირგული მკვდარი გირგულიანისგან იცავდნენ ხელისუფლებას, დღესაც დაჩაგრული ნაცემი ნაბეგვი შეურაცხყოფილი ირაკლი მილაძისგან იცავენ დღევანდელ ხელისუფლებას, რომელიც ჩემზე ხო პოლიტიკურად იძალადა და თურმე კმაყოფილი უნდა ვიყო, რომ მარტო მცემეს ყბები მქონდა მონგრეული, ორი დღე კაპეზეზე ვიყავი, 4000 ლარი ჯარიმა გადამახდევინეს და მე აი ამ პოლიციის დედავატრი, აი ესეთი ჩამყაყებული, ესეთი აყაროლებული და გაუბედურებული სისტემა, ალბათ რა ვიცი, შევარნაძის დროსაც არისო. დგანან სასამართლოს წინაშე, სადაც ბიბლიაზე იფიცებიან. რო კითხო, მაგარი მართლმადიდებლები არიან და რა ვიცი რა. არა, ბოდიში, ირაკლი ბოდიში არ გაწვიდო რა. იქვე თან კომენტარებს გავაკეთებ. რომელ ბიბლიაზე იფიცებიან ილია მეორესთან ესა ფოტოსესიის მოწყობა გახადეს პოლიტიკური აქტი. ახლა ამ მაგაზეც ხო ამოდ გონიათ, ეხლა საზოგადოება ვერ უყურებს ამას, მაგრამ გინდა კალაძე იქნება, გინდა ის იქნება ივანიშვილი იქნება, გინდა ის პრემიერი რო არის 34000-იანი ის რო ყავს პენსიონერი мама. ხო, გინდა მაგი იქნება, გამიგე მიდიან იქ და პოზებში, ჩვენ ბიჭო არ ვიცი, მამა ყველა გაგიმარჯო, თქვენ ყველა შობა დღე მოდის და მოდი რას გეტყვით, იცი აი ხელისუფლებას ისე მე გამსაჯო ზუბალმა იმ სიმართლით, რასაც ვამბობ და ისე თქვენ როგორც თქვენ ქართველებს ექცევით რა. ოზებში რო დადგებიან ამ ილია მეორესთან და ესა რა ქვია ხელებს რო ჩამოდებენ და ასე რო ეფერებიან ხელებზე. აი 1 გრამი რწმენა რო მათში იყოს, 1 გრამი სახელმწიფოებრიობა რო მათში იყოს. ჯერ საპატრიარქო სალკე პრობლემა არის იმ გაგებით რო იქ საერთოდ ციანიდია. ციანიდია, აი შხამი არის. ბოროტების წარმოშობის შხამი არის იმ ხელისუფლების მოყარეობა, რასაც ქრისტე ეწინააღმდეგებოდა და ცოდვად მიაჩნდა, თავრობის მოყარეობა მიაჩნია ცოდვად ქრისტეს. და სახარებაში ეს წერია და ამბობს იმას, რომ აი ბევრი მეუბნება, რატომ იგინები, რატომ მილციტყვაობ, რატომ გამოდიხარ ასეთი, იმიტო გამოდივარ, რომ მე მიმაჩნია სიმართლის თქმა აბსოლუტურად ყველაზე ძლიერი არაღაც. ქრისტე ამბობს, რომ ღორებს მარგალიტებს უნდა უყრიო, რო უყურებ, ბიჭო, ესე იგი, ღარიბაშვილი, კაცი, პრემიერ-მინისტრი, პირველი პირი, ბუტაფორიული პირველი პირი რა. პრემიერ-მინისტრი, სერ პრემიერ მინისტრ, ფრანგული სიტყვა და ნიშნავს პირველ კაცს. პირველი კაცი, რომელიც არის კორუფციაში ჩაბმული და მე ვისმენ აქ ივანიშვილის გამოსვლას, რომ მე ვაკო იმიტომ მოდავბრუნდიო პოლიტიკაშიო, რომ ცდუნება არ მოხდესო ჩემ შექმნილ პარტიაშიო კორუფციას და ამ დროს თვალებში უყურებს კაცს, რომელმაც 34000 ევრო გადაიხადა მისი პრემიერ-მინისტრის შვილის ჩარტერული რეისით გაფრენისთვის ჰამბურგამდე. და ჰამბურგიდან მე იქ ცალკე ბილეთები პირველი კლასის იყიდეს და ამერიკაში ისე გადაჯდნენ. და ამას რო უყურებ რა, როგორ შეიძლება ამ ღორებს მარგალიტები დაუყარო და ველაპარაკო ასე. ბატონო ბიძინა, ბატონო ირაკლი, ქალბატონო ეს, ქალბატონო ასეთ ღორს უნდა უთხრა და უნდა დაარქვა თავისი სახელი. თორე უფალი ამბობს რა, ვისაცო ძაღლებსო თუ დაუყრიო, ამ დაგლეჯენო და ღორები სიწმინდეს გაგინიავებენო რა. ირაკლი, შეიძლება მე მეშლება, მაგრამ აი ესეთი დღევანდელი გრძნობით საქართველოს, სადაც მურუსიძე არის უმაღლესი სასამართლოს თემიდა. როგორი შეგრძნებაა შენ? როგორ ქვეყანაში ცხოვრობ? გულახდილად მითხარი. თუ ეს ყველაფერი ჩემი ილუზია არის. ხო და აი მაგას ვამბობ რა, როდესაც მე პროტესტი გამოვთქვი, ისე როგორც გამოვთქვი, ვიგინებოდი შენსავით. ძალიან მომწონს მე ეგეთი მიმართულება, იმიტომ რომ ზოგჯერ არ არის სიტყვები საკმარისი იმ ფაქტობრივი მოცემულობის გადმოსაცემად, რაც ქვეყანაში ხდება. ამ საზოგადოებას კიდე აკადემიური ენით საუბარი რომ ნაკლებად ესმის და მიჩვეულები არიან რა. გინებით საუბარს, ძალადობით საუბარს და ის ამბობდა, ფროიდი ამბობდა, რომ ადამიანებსო მოსწონთო მათზე რომ ძალადობენო. ესო მოთხოვნილება აქვთო შინაგანიო. ესეთი საზოგადოებაა რა. მიშას ბიძამ ყოვილად არ თქვა. ეს არის ავადმყოფიერი, რა თქმა უნდა, ყველაზე არითქმის. არის ის საზოგადოება, რომელსაც სჭირდება მაღალი ინტელექტუალური ნაწარმი. ხო და ეს არის ცოტა საზოგადოება. ის საზოგადოება იტყვის მარტო იმას, რომ დათო ნემსაძე თურმე პირ ამყრალებულია და ყველა საგინებს, რომელსაც არ სურს კონკრეტულად ბიძინაზე მოსმენა კრიტიკული აზრის, თორე შენ რო თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი სიტყვაზე სიტყვა ნაბოზარო რო ჩაანაცლო, ნაძირალა, მაგასაც იტყვიან,
როგორ შეიძლება მეცენად კაცზე ნაძირალა თქვა? როგორ შეიძლება კაცმა სამება აშენა და კაცი რომ მოვიდა პოლიტიკაში თქვა, მეო არ მწამსო, იქაური ყოფისო და საიქიოსი არ მწამსო. ეს იმას ნიშნავს, რომ ათეისტია. ათეისტმა კაცმა როგორ შეიძლება ეკლესია აშენოს? თუ მას არ აქვს ინტერესი, თუ ვნება არ აქვს იმისა, რომ შემდეგში ეს გამოიყენოს პოლიტიკური ვაჭრობის საგნად. ესეთი კაცი თუ საგინებელი არ არის, ასეთი კაცი თუ იმ სიტყვებით არ არის შესამკობი, რომელსაც შენ ამბობ, მე ვამბობ და კიდე ჯანსაღად მოაზროვნე საზოგადოება ამბობს, აბა რა ქნა ხა ტელევიზიაში მაგას ეთიკის ქარტია და იმის რა ქვია ჟურნალისტიკის ქარტია კრძალავს და მე ვინ მიკრძალავს იმას, რომ ჩემი სამოქალაქო პოზიცია დავაფიქსირო და ყარ საქაურობა ახალგაზრდა კაცი ვარ, ხედავ ქვეყანაში რა ხდება, აბსოლუტურად ყველგან არის სუსი შესული. მაგალითად ვიტყვი, კასპის საკრებულოში, სადაც საკრებულოს დეპუტატები არიან, ტიპი იმით უარი საკრებულოს დეპუტატი, რომ მუშაობს სადღაცა იმაში, რა ქვია, ელქსელებში, ანუ დენების იმაში. დედამისი არის დირექტორი. ეხა ნახე სუსი როგორ აკეთებს ამ თემას რა, როგორ აქვს აგებული პირამიდასავით. თუ მაგალითად ეს ტიპი იქნება საკრებულოს დეპუტატი და არის კიდევაც, რასაც დაუდებენ კანონ პროექტს, მაგალითად კასპში უნდა გაიყიდოს ეკლესიის ტერიტორია და ასეც არის იყიდება სოფელ ქვემოჭალაში, სადაც ჯვარი არის ჩარჭული, ნიში იყო და მაქთზე გაიყიდა ეს ადგილი და ანზა უნდა გააკეთონ, რომ სიხშირე ჰქონდეთ რაღაცა, ინტერნეტის ანზა და რაღაცეები და ამ ტიპს, როცა ექნება იმისი შესაძლებლობა, თეორიული შანსი, რომ ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ წავიდეს, სუსი ეტყვის, აგერ დედაშენი სკოლაში დირექტორია, შენ მეორე სამსახური რო გაქვს და ზემოდან კიდე აქ საკრებულოში რომ ხარ და არაფერ შეიღებ ხელფას, შენ ერთი ვერ გავიგე ვის წინააღმდეგ მიდიხარ, ვინც დაგისაქმა კიდე სხვა ოჯახის წევრები, იქ მეუღლე, იქ იმ მეუღლის ოჯახის წევრები, ეს არის სისტემა, რომელიც აი ასე ავალდებულებს ტიპებს, რომ უნდა ემსახუროს მონურად აი ამ სისტემას. და მე თუ ვიტყვი იმას, რომ მეს ადამიანები არიან მართული ზემოდან, ეს სიები საკრებულოს დეპუტატების სიები დგება სუსის რომელიღაცა განყოფილებაში პირობითად, მესამე განყოფილებაში, ეგრევე შენ გეძახიან, რომ ხარ ინტრიგანი. როგორც ეს იყო კომუნისტების დროს გამსახურდიაზე რომ ამბობდნენ, რომ ის იყო გიჟი, ის იყო ინტრიგანი. და ეს სიტყვა შემოგიგდეს და ჩვენაერ ადამიანებს ეძახიან, ან უზრდელებს, ან ინტრიგნებს, იმიტომ რომ მათ დასაპირისპირებელი საშუალება არ აქვს. და იმნაირ კაცს რა ქვია, ბოდიშ ირაკლი, სამებას რო აშენებს და საყდრის რო აფეთქებს. მაგდაირებს ვეკითხებ, რომ ე პროპაგანდონებო. აბა რა ქვია, იმნაირ კაცს საყდრის რო აშენებს და სამებას რო აშენებს, აბჭყალებში და სამება კიდე მაგის აშენებული არა, იქ ერმაგა იყო დიდი ფული. ყველამ რო იცოდეს, ეხლა თუ წვრილი შეიტანა მისი, იმიტომ რომ პოლიტიკური კულები უნდა და ესეთი ეკლესიას ყველაზე მეტი ისინიც აშენებდნენ ისტორიულად, რა ქვია, წამყვარი ადამიანები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ წმინდანები იყვნენ რა. მაგი კი არა, ისტორიას ახსოვს ბევრი მოვლენები, რომ დავით აღმაშენებელმა პირველი რითიც დაიწყო ერის გაწმენდა და ეს იყო რუის ურბნისი და შემოიღო დიდი ჯულის კანონი, რომელსაც საერთოდ არ ღვევს და არ ღვევს დღეს დღევანდელი საპატრიარქო. მაგრამ მაგაზე რაღაც ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ. სამწუხარო საპატრიარქოში დაბადების დღეების მილოცვების გარდა დანარჩენები ყველაფერი გადაიქცა წარმართულ რიტუალებად და საერთოდ იქ რო კაცია და ანაფორა აცვია და ღმერთს ემსახურება, იმას მიაჩნია, რომ ერთს არ უნდა ემსახუროს, გამიგე მთელი უბედურება რაში მდგომარეობს. და ნუ ახლა გულახდილად გეუბნებით, რომ არ მინდა, ძალიან სენსიტიური თემაა და არ მინდა ამაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ძალიან დიდი მტერი ყავს, არა მარტო ჩვენი ისტორიული მეზობლის, აგერ რუსეთის არსებობით, არამედ არის იგი თურქეთი, რომელსაც აქ პირდაპირ დაინტერესება რელიგიური აქტივი განახორციელოს საქართველოში თავისი წარმომადგენლებით. მე ახლა არ მინდა ამ თემაზე ვცლად ვილაპარაკო, მაგრამ ამაზე მუშაობს ტელესერიალებით, ჰიბრიდული ომის მეოთხე, მეხუთე ეტაპებით და მთელი რიგი და პროცესებია დამუშავებული საქართველოში და ელოდებიან თუ რამე საერთოდ მოხდა და წამოიწყონ ამ ნიადაგზე ეროვნული შუღლის გაღვივება და რელიგიური შუღლის გაღვივება. და ეს არის ძალიან ფაქიზი საკითხი და ნაცვლად იმისა, რომ უშიშროების ქვედანაყოფები დაინტერესებულები იყვნენ, რომ უზრუნველყონ უსაფრთხოების პრევენცია, დაინტერესებულები არიან, ჩვენ რას ვაკეთებთ და რას ვლაპარაკობთ. მე მაგალითად აი ეს მიმაჩნია ტრაგედია და აგერ ამ პროპაგანდონებს შეტყვიცი? მე რა არის ირაკლიცი,
ჯერ მე მაქვს ის ფაილები, რა ქვია, ის სუსის ფაილები რო არის გამოაშკარავებული და ერთი პერიოდი ვკითხულობდი რა, ძალიან სერიოზულად ვიყავი ამით დაკავებული და გეუბნები რა, 250 ევროს ის არ მეყო, რა ქვია, მელანი პრინტერში რო ამომიღო და წამეკითხა ყველა. და ბოლოს შევკარი რა ერთი პატარა ციგნა და გული ამერია, ეგ ძალიან საზოგადოების წინაშე ყველაფერს ვერ მოყვები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ტკივილი ჩემი ერის. მაგრამ ვფიქრობ, რომ გარკვეული ნაწილი უნდა გამოიცეს ციგნად და ამაზე შეიძლება მომავალში ვიმუშაო, მაგრამ რა არის ისიც ყველაზე მეტი უბედურება, რა მიმაჩნია, მე მიმაჩნია ის, რომ ადამიანებს წართვა საკუთარი პირადი აზრის ქონის უფლება. და მთელი სისტემა დღეს, აი ეგრეთ წოდებული უშიშროების მუშაობს ამაზე. და კატეგორია, იცით, როგორი ყავთ მიყვანილი აი მასში, აი უშიშროების სამსახურებში, როგორი წარსული აქვს ამ ადამიანებს, კარფურის თანამშრომელი ბიჭუნა, რომელიც კარფულიდან აი დასვაში მუშაობდა, აიყვანეს, მიიყვანეს სუსში, აი იქ რო წაიყვანეს იმ სუსში ეს ნაბიჭვარი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გამოზარდეს მის ტყუაზე, ასწავლეს ვიღაცაზე გაკიდება მხოლოდ და მხოლოდ კონტაქტური გაკიდება არა იმის მისი არა ვინმეზე იკონიოს კონკრეტული აზრი, ის უნდა იყოს უბრალოდ შემსრულებელი, გესმის? და აი ეს ფული აი თავარი რესურსი მამოძრავებელი აი ამ სისტემის, ვინც ესა უბრალო ადამიანები, მშიერი ადამიანები, რელიგია წარმეული ადამიანები, საპატრიარქო რომელშიდაც ჯაღმაიძე ზის სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, მის შვილს უფორმებს საპატრიარქოს ქონებას, რომელსაც აქვს არასამთავრობო ორგანიზაცია ბჭყალებში, რომლის სახელიცაა ბუნაგი. შენ წარმოგიდგენია რაზეა ლაპარაკი? უკვე ეს რიტუალურ დონემდეა გარკვეული დასკვნა ქვეყანაში. და თუ რამე სიტყვი ამ ადამიანებზე, თუ რამე სიტყვი, შენ ხარ უწმინდური, შენ არ გიყვარს პატრიარქი, მე არ ვეხები ილია მეორეს, მე ვფიქრობ, რომ ეს კაცი, ეს ადამიანი არ არის და მისი მოღვაწეობა ჩემი განხილვის თემა. აგერ მოდი შობადღე, ყველა ადამიანი ცოდვილი ვართ, არავინ არ არის ქრისტე და როცა წავდგები დუფალთან, ჩვენ გავჩჯის უფალი ჩვენი ცოდვების მიხედვით. ბოდიშვიხტი პატარა ბავშვი მყავს და ტირის უბრალოდ საზოგადოების წინაშე ბოდიშვიხტი, იმიტომ ვერ გავაჩერებ მას. ხო და ამიტომ ხმა შეიძლება ისმოდეს ახლა ერთში და ვაგრძელებ შემსაუბრს. მე ცოდვად მიმაჩნია რა, იცი, როდესაც შენ პოზიორობ, როდესაც შენ რელიგიას იყენებ იმის გულისთვის, რომ მოიპოვო სენტიმენტები და გავლენა საზოგადოებაში, როდესაც შენ ერს აშიმშილებ, შენ ხალხს აშიმშილებ, როდესაც შენ პატარა ბავშვებს ფულს პარავ, ქვეყანაში სადაც უახლოეს 21 წელიწადში 3-ომი იყო ნაწარმოებები კიდე ქმნის საფრთხეებს ხელახალი ოკუპაციისთვის, ხელახალი უბედურებისთვის, ხელახალი პრობლემებისთვის, შენ არ შეიძლება რამე გქონდეს საერთო ხალხთან, ერთთან და ღმერთთან. შეიძლება მე ვცდები ამ შეფასებაში, მაგრამ როდესაც საქართველოს მოსახლეობის შემიძლია უკვე თქვა რა ეს ყველაფერი, მე ახლა ზუსტად შეიძლება პროცენტი ვერ დავდორა, მაგრამ გეუბნები, 1 მილიონ ადამიანზე მეტი გასულია ემიგრაციაში. ამ ადამიანების ტრაგედია, ამ ადამიანების გადასახლება, ამ ადამიანების მონებად ქცევა, ეს ამ ხელისუფლებების დამსახურება არის, არა მარტო ქართული ოცნების, არამედ ნაციონალური მოძრაობის. და იცით ამ ხალხს რა სპირდები? ან უკეთეს შემთხვევაში, თუ მოკვდებით, მაგო უფასოდ ჩამოგასვენებთ საქართველოში. მანამდე ფული გზავნოთო. ხო, და მანამდე ფული გზავნოთო, იმიტომ რომ ღარიბაშვილის ცოლმა ტყეიყიდოს საღაცა. კალაძე მერე მის ცოლს თმები გადავარცხნოს. გამიგე? და ამითი მოიპოვონ სენტიმენტები და ვიღაცა მეტყვის აღარ ამა გამოვა ვიღაცა და აუ შენ იზორიას ცოლს ცუდად ეხები ბიჭო, ეს შენ ვინ მოგცა ოჯახებზე ლაპარაკის უფლება? მაშინ იცით რას გეტყვი? თქვენი დამოწმულებო, თქვენ ვინ მოგცათ ქართული ერის ბიუჯეტის ჭამის უფლება? გეუბნები აგერ ნავთობ კომპანია შეიძლება იცი არ იცი რა, არის ესეთი ნუ დიდი ხვრელი საქართველოში, რომელსაც ქვია საქართველოს ნავთობისა და გაზის კომპანია. დღეს არა ვარ მომზადებული კიდე კარგად იმისთვის, რომ აი აქ პირდაპირ მოვიტანო და ჩავთო დიქტოფონი და კიდე ხავს ამ უამრავი ადამიანი გვიყურებს, არ ვიცი უყურებ თუ არა, კიდე ალბათ ბევრი მოგვიანებით გვიყურებს. მოვასმენიო, როდესაც საქართველოში ვიყავი, გავიგე, რომ იზორიას ცოლი არის დასაქმებული ამ ნავთობ კომპანიაში უსაფრთხოების სამსახურის უფროსად, ბიჭო. ხო და ნუ რა ხდება, იცი? აი არ გაუცებული, აღშფოთებული ყველაფერი ვრეკავ იქ პრესამსახურის უფროს ველაპარაკები და
ისიც უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდნილი და სანამ თავზე დამისხმებოდნენ დაახლოებით ერთი კვირით ადრე. ამას მოყვა მე ჩემი თავდასხმა გამიგე? და ვკითხულობ რომ შენ მაგ მარმა 2000 ვეტერანი გაანთავისუფლა სამსახურიდან გამოყარა რა. რა ხდება ერთი რა ეგრეთ წოდებული მაგათ ენაზე ვიტყვი ბეკგრაუნდი გაქვს შენ რომ მოდიხარ სახელმწიფო ინსტიტუტში ამხელა სამსახურში დაცვის სამსახურის უფროსთა ხელფასად ინიშნავ გაჭირვებულ ერში 2500 ლარს. მე ვლაპარაკობ 2018 წლის მონაცემებით, გამიგე? გამომიგზავნეს კაცი. ვინ გადააოცნებ? ია ბიზადრო მომხდება, ნაი. ოღონდო შენ გაჩუმდიო და ვისაც გინდა თავდაცვის სამინისტროში თუ არაო იმ ნავთობ კომპანიაში დაგიზაქმებდო. აი, ნუ ახლა წარმოგიდგენია შენ? ამას ქვია მიუნხენის მეთოდი, ახლა უამრავი თუ არის ის ნათესავებით, ახლობლებით, დებით, ძმებით, მამებით, დედებით მოქმედება ადამიანზე, რომელიც აი ესე მდგომარეობაშია შესული რა, მე იმას არ ვიტყვი, ხო DHM-ზე და MHM-ზე ისინი ჩემთან ამ თემაზე არ ლაპარაკობდნენ რა, თუმცა იყო მცდელობა იმისი, რომ აი დამუქრებოდნენ სამსახურიდან გამოგიშვებთ და რაღაცა და რაღაცა და რაღაცა რა. გულახდილად გეუბნები, მე მიმაჩნი, რომ ეს საზოგადოება, რომელსაც არ აქვს იმუნიტეტი ებრძოლოს ამას, ეს საზოგადოება არის ჩანძირული საზოგადოება ირაკლი. ამ საზოგადოებას არ აქვს სრული იბრძოლოს თვით გადარჩენისთვის. და მე შედარებას, ხო, არ გავაკეთებ ფრანგულ საზოგადოებასა და ქართულ საზოგადოებას შორის, იმიტომ რომ ვერავინ ვერასდროს ფრანგულ საზოგადოებას ამას ვერ გაუმკიდავს. გაინტერესებს დემოკრატიის ხარისხი რა არის? ვერც ერთი მინისტრი, ვერც ერთი ელემენტარული თუნდაც ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს აქ სამსახურში, საკუთარ ერს ასე თვალებში ვერ შეაფურთხებს. და თუ ასეთი რაღაცა გაკეთდება, ის ადამიანი, ხო, ხვალ იქნება ციხეში. აი ეს ძალიან დიდი სხვაობა ჩვენსა და რეალურ დემოკრატიასა და იმ სამყოამობდა. ხომობდა ივანიშვილი, რომ ი მართლაც ისეთი დემოკრატია შევქნაო, ის გავაოცო საქართველოს, ევროპა გავაოცო დემოკრატიით, გაგვაოცა ძმაო. გაგვაოცა. მოგვიყვანა პრეზიდენტი, სადაც ხო, მოგვიყვანა და დაგვინიშნა პრეზიდენტი, რომელმაც ქართული ენა არის. მე ვარ უცხოელი აი ამ ქვეყანაში. რისი მოქალაქეც არის სალომე ზურაბიშვილი. არსად სამსახურში მე ნაბიჯს ვერ გადავდგამდი და ვერ დამართო მე ზოგადად, ესაა კანონი. თუ მე არ მეწოდინებოდა შესაბამისი დონე ენის, და ფრანგული ენა ძალიან რთული ენაა, მაგრამ გეუბნები თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ მოსახლეობას ვეუბნები რა, საფრანგეთში ვინმე მოვიდეს, თუნდაც ემიგრანტი, პრეზიდენტის პოსტს გულისხმობ მე და ლაპარაკობდეს როგორ სალომე ზურაბიშვილი? აქ პატივისცემა არის უზარმაზარი ემიგრანტების მიმართ, მაგრამ პრეზიდენტად დანიშნონ ადამიანი, რომელმაც ერის ენა არ იცის, ასეთი რაღაც აქ არ მოხდება. და ამ ყველაფერს უნდა უმადლოდეთ ჩვენ იმ კაცს, რომელიც დღეს პირდაპირ ებრძვის მის დანიშნულ პრეზიდენტს, მის ნაყიდ პრეზიდენტს ლობიოსა და ხახვებში. მე მქონდა ეგეთი ახლა შემთხვევა სხვათაშორის რა, მე აქ ვესაუბრე ადამიანს, რომელიც ისტორიის მასწავლებელი იყო. და როგორ წარმოდგენა აქვთ, იცი რა, ანუ ხო არის აქ თქვენთან პრეზიდენტი, რომელიც საფრანგეთის მოქალაქე? მე მეუბნება ამას და კი, ამორჩეული არის ეს პრეზიდენტი წითელ ლობიოსა და ხალხში, იმიტომ რომ მოსახლეობას აქ უჭირს, მე ვუთხარი. რა მოუვიდა ადამიანს, იცი? შერცხვა, რომ სალომე ზურაბიშვილი არის საფრანგეთის მოქალაქე. და ესეთი პერსონა, ნუ ხო არიან, ძალიან ბევრი არის, ახლა გავლენის სახელმწიფოები არის, აფრიკულ სახელმწიფოებზე აქვს საფრანგეთს გავლენა და ძალიან ბევრი აქვს თქვა ფრანგულენოვანი იქაც, მაგრამ ასეთი შეურაცხყოფა, როგორც ქართველ ერს მიეყენა ბიძინა ივანიშვილის ხელდასმულით, აფრიკულ სახელმწიფოებშიც არ მოხდება, სადაც მაგალითად ტომები ერთმანეთს ჭამენ დაპირისპირების შედეგად. ამას არა გამართ გულახდილად გეუბნები რა. ამას არა გამართლება ირაკლი. ეს ყველაფერი მთელი უბედურება ის კი არის, რომ ესენი ესეთები არიან. ჩვენ ეს ყველაფერი ასეთად მივიღეთ. ჩვენ ამათ მივეცით ამის უფრო. და ჩვენ მოადანაშაულებთ ამ ადამიანებს იმაში, რომ ესეთი ესეთები არიან. ჩვენ ვართ ისეთები, რომ ამათი მოთმენა შეგვიძლია. და თუ ეს ცნობიერებითად არ შეიცვალა ქართველი ერის
გონებაში თუ არ მომწიფდა რევოლუცია საზოგადოებრივი, მე ფიქრობ არასდროს არაფერი სიკეთე არ იქნება. ეს ჩემი აზრია და ბოდიშუხტის სუბიექტური აზრია. ნებისმიერი ხელისუფლება პასუხობს საზოგადოებას, რა მოთხოვნილებაც აქვს და სწორად თქვი, რა მოთხოვნილებაც არის ბაზარზე, ზუსტად იმას ყიდის ხელისუფლებას. არ არის მოთხოვნილება მაღალი ინტელექტუალური ნაწარმის. ნუ არ აქვს საზოგადოებას რა, არ შია ასეთი რაღაცა. შია დაბალი განვითარების მქონე პროდუქტები, მაგალითად პრაიმ ჰაუსი, რომელსაც 15000 კაცი უყურებდა პირდაპირ ლაივში და ამ დროს 900 კაცი უყურებდა იმას. პირველ არხზე იყო ის რო გადის ინტელექტუალური გადაცემა დამავიწყდა სახელი. ყველაზე რასად როდის უყურებდა 900 კაცი და 15000 კაცი უყურებდა. რომელ განვითარებაზე ვლაპარაკობთ? კარტოფილი და ხაფი კი არა, საზოგადოებების სენსიტივებით ვაჭრობენ. არ არის აუცილებელი აქ საკითხი. შეიძლება ისრაკლი არ დატო ისა კი არ დატო შენი შეკითხვა, მინდა რომ ამის შემდეგ გააგრძელო. მე უბრალოდ აღნიშნავ, რომ ყველამ რო იცოდეს, აი ეს პრაიმ ჰაუსი არის ქიბარ ხალვაშის პროექტი, რომელ ქიბარ ხალვაში არ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, ზოგადად მას არ გააჩნია რელიგია და მწამსი, ის არის თურქების ჩვეულებრივი ბოზი. მუსულმანია, მიკერებული თურქეთის დაზვერვის სამსახურს და ჩვეულებრივ ჩვენთან შემოაკ ანტიქრისტიანული, ანტიმართლმადიდებლური იდეოლოგია და მას ავრცელებს მიზანმიმართულად, ავრცელებს აგერ ჩვენი მეზობელი ქვეყნის დავალებით და ყველა მინდა იცოდეთ რა, რომ იცოდეთ, როდესაც შეხედავთ, მე ახლა იცი რა არის, პატარა ბიჭები არა ვართ ხო, ესა ჩვეულებრივი პორნოგრაფია რა, გულახდილად გეტყვი, რომ აყურებიებენ მომწიფებელ ახალგაზრდებს, რომელშიდაც იბრძვის ბუნება, იბრძვის სხვადასხვა ჰომოგენური სიტუაციები, როგორ ადებს ეს დედაკაცი ამ მამაკაცს ამხელა კურტუმბოს უკანალზე და უსვებს და ამას უყურებს ბავშვები, ქალები და ვიღაცას, მე ჩემი გინება გაუკვირდება აქედან რა. ალალი იყოს თქვენზე ჩემი გინება. ახლა შემიძლია შეგაკეთოთ უკანალის დადებაზე. სახეზე აქ ქონდათ გაკეთებული ფალოსი და რაღაცა როლიკებს ესროდნენ უნდა ჩამოეცვა. ვიცი ჩამოცმული არის მეგენი რა. ვიცი და ახლა პოეზია აქეთ გამოდი, აგერ ტელევიზიაში ეს შუქდება. პოეზიაში თურმე მასხულია ყოფილა პოეტი და მწერალი. ის გიორგი მასხულია, მეტრაკე რო არის. ხო და ის არის. ვის რაც უნდა ის იყოს, კაცო, მწერალთა კავშირის წევრია. ჯერი მწერალთა კავშირის დედავატირე ეგრო მიიღეს იქ. ან რა დაწერა? წერტილი და მძიმე რა. არაბულის ხელმოწერა არის მის მწერალთა კავშირის და არაბულს მინდა აქედა უთხრა შენ დედას შეფხარე პირში. მთელი აქედა, აი მთელი გულით და სულით გეუბნები ამას. რატო იცი ილიას, აკაკის, ვაჟას, ტერენტი გრანელის, ლადო ასათიანის და კიდე ახლა უამრავის და უამრავის არის. თუნდაც ოტია იოსელიანის და შოთანიშნიანიძის ქვეყანაში ეს მეტრაკე რო მწერალთა კავშირის ის არის, რა გქვია, წარმომადგენელია რა. ალალი იყოს შენზე ნებისმიერი სიტყვა. არა, ეს არის, ეგ არის პროპაგანდა უკვე, გამიგე? ეგ არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, ეგაა პროპაგანდა, იმიტომ როგორი ვარიანტი გახდა, იცი? ამაზე ფულს აკეთებენ. ჩვეულებრივი ამაზე მიდის ფულის გაკეთება. ჩვეულებრივი ფულის გაკეთება მიდის ამაზე და მე მიმაჩნია, რომ ამაში მარტო ხელისუფლება არაა დამნაშავე. ეს არის ალიანსში მყოფი დღევანდელ ოპოზიციასთან, ჩვეულებრივ რიგითან, აი ხელისუფლება და ოპოზიცია, რომელიც ვაჭრობს ქართველი ერის ცნობიერებით. ანუ წესიერ ქვეყანაში არსებობს ქვედანაყოფი სახელმწიფო სპეცსამსახურში, რომელიც იდეოლოგიური დაცვის უსაფრთხოებას ახდენს. რო არ გავიდეს ტელევიზიით, ის რო არ გავიდეს, ის რო შეზღუდული იყოს ის ინფორმაცია, რო არ მოხდეს ინფორმაცია შემაშფოთებელი არ იყოს საზოგადოების. ესენი პირდაპირ ეთერში ჩვენ ვართ, როგორც იცი, ექსპერიმენტალური საზოგადოება. აა, უფრო არა, საზოგადოება არა, ცუდად ვეძებ ამ სიტყვას. ჩვენ ვართ ექსპერიმენტალური ბრბო, რომელზეც ხდება არა მარტო ცნობიერებით იარაღის გამოცდა, არამედ ბიოლოგიური იარაღის გამო. და ამაში ჩარეულია შალვა რამიშვილი. ახლა მე რატო დავდივარ შალვა რამიშვილამდე? იცი, მე ვიღაცის პირადი ინტერესი კი არ მჭირს. საერთოდ არ მაინტერესებს ვის თან ძინავს და რომ არა, უბრალოდ რატო ვლაპარაკობ? იცი, ეს არის კაცი მაგალითი იმისი, თუ როგორ შეიძლება სამართლიანობამ და სამართალმა არ იმუშაოს. მაგალითად, პროკურატურას ყავს ქვედანაყოფი, რომელიც აი
ადამიანებს იჭერს იმის გულისთვის, რომ ქალებზე იძალათ, რა. და ეს, რა თქმა უნდა, ხელით შექმნილი ისინი აქვს, რა. როგორ გითხრა, ხა, ქალის მძივები როა, რა. აი ესე აქვს, მაგალითად, პროკურატურაში საქმეები აგინძული, რა. ვინმე, აი ყაბურო დაიჭირეს, ეხლა მე პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ მაგის პატივისმცემელი არა ვარ. არც მის სიმღერას უსმენ და მუსიკას არ მიმაჩნია ეგა და არც მაგ პიროვნებას ჩვენ პატივს, იმიტომ რომ ამ ტიპმა პროსტო ეცადა იონიშვილის დაშანტაჟება, ფული რო ეშოვნა, რა. შემდეგ გამოვიდა, წამოიხია უშიშროება, მაგრამ ფორმას თუ როგორ დაიჭირეს ეს ტიპი. ამას, რა თქმა უნდა, არ მივესალმები, რა. შეუკერეს საქმე. გოგიაწულაიეს, გულახდილად გეტყვი, რა. ნაც მოძრაობასთან აკავშირი თავისი აზრი აქვს, მაგრამ როგორ დაიჭირეს, შეუსრულეს ქალი. ხო, ეს მეორე ქალის თემა. ჩემი მეგობარი ბიჭი არის ერთი საქართველოსი ცნობილი სპორტსმენი, შოთა ბეთლემიძე, როგორც გამოხატა რაღაცა ისეთი, რაც არ მოეწონა ჯარში, ეგრევე შეუკერეს საქმე ქალის და რა თქმა უნდა, თან ბიჭო ხუთი შვილის მამაზე, მის დედა შევიც, მსოფლიო ჩემპიონს და ევროპის ჩემპიონს. ამაზე კიდე ცალკე ვილაპარაკებ. ამ ქალების თემით ისია დახუნძრული საქმე, ну გაუბედურებულია ბიჭო, ქაფული ოჯახები, მაგის დედავადრე და ამ დროს ეს პროპაგანდონი თავარი ელაპარაკება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არ მაინტერესებს იქეთ ვინ არის მისი ოპონენტი. შალვარამიშვილზე ვამბობ, თამარ მეფე დაახატა იმაზე პრეზერვატივზე თუ რაღაცა დაახატა, ეს არის იმ ადამიანის ფსიქოლოგიური პრობლემა. მაგრამ მეორე პრობლემა, დავასრულებ ირაკლი რა, მეორე პრობლემა რა არის, ასეთი ტიპის გამოყენებას ვწდილობ შენი პირადი მიზნებისთვის და ელაპარაკები იმას, რომ მოდი შენ მამაშვილურად მოგეფერები და მამაშვილურად მექნება შენთან სექსიო, ეს არის იმაზე სერიოზული გადაღება. ამას ქვია პედოფილია, განიგე? ამას ქვია პედოფილია. და არც პოლიცია ინტერესდება ამით, არც პროკურატურა ინტერესდება ამით, არც სასამართლო სისტემას გამო აქვს ამაზე განაჩენი, იმიტომ რომ ეს არის პერსონა ნონ გრატა სამართლის. და სამართალს არ შეუძლია მთავარი პროპაგანდონი მისცეს ციხეში და სამართალში მარტო იმ ერთი პატარა მოტივის გამო. ის არის წარმომშვები ქვეყანაში დაჭერის, როგორ გითხრა, ემისი, რა ქვია, გენერაციის. მას შეუძლია დაიჭიროს მილაძე, მას შეუძლია დაიჭიროს ერბილე ნემსაჯეზე ჩემი ძმა, მას შეუძლია დევნა განახორციელოს დავით ნემსაჯეზე და უამრავზე, უამრავზე და უამრავზე. მე მიმაჩნია, რომ ზუსტად ეს არის სახიფათო, ეს არის ჩვენთვის მიუღებელი რაკი. თორა განა, აი მაგალითად, ჩარო შეიძლება ბიჭო ერთმა გამოსირებულმა ქალმა თქვას, რომ დავით ნემსაძე კაროჩე მავიწროვებდა და ნუ არ დაუჯოროს საზოგადოებამ, რა. ნუ ფიგურალურად ვამბობ ამას, რა. შეიძლება იქ მეორე ქალმა, როგორ შეიძლება 25 ქალი ხელს გადებდეს, რომ შენ ასეთი დედამოტყნული ხარ, გამიგე? და სისტემა, სამართლიანობა და სამართალდამცავი უცხებები ამაზე არ რეაგირებდეს, როცა ქმარი ყავთ დაჭერილი იმის გულისთვის, რომ ცხოვს ხმა მაღლა უთხრა რაღაცა ზალში. ეს არ არის. თავიანთმა სასამართლომ გაამტყუნა რამიშვილი ბაბი კირკიტაძესთან ერთად რომ იყო ხოლმე დუეტში, რაღაცა იუმორისტული გადაცემა ჰქონდათ და მუშაობდნენ გოგოს სამხარაძე. კი, კი, სამხარაძე ძალიან კარგი გოგოა, ძალიან სწორად გამოვიდა, თქვა თავისი სათქმელი, რომ რამიშვილი ავიწროებდა და სასამართლო ამათ პირობებში მოუგო სასამართლო კიფს. მერე აი როგორი არარაობა და ნაძირალა უნდა იყოს ადამიანი, რომ შენი შვილი გამოვიდეს და თქვას, რომ მრცხენია, რომ мама ჩემი ხარო. და მე ვიცი პირადად კიდე, საზოგადოება მე ეს არ იცის, ესე გლობალურად არ იცის ხალხმა, თორე რაღაც ცალკეურმა პიროვნებებმა იციან, რომ შალვა რამიშვილი ისა, რომ აი ისას დამფუძნებელი ის ვიღაცა ტვინ გადაბრუნებული თამარ მეფე რო დაახატა პრეზერვატივზე და როგონია, რომ ინოვაცია შექმნა. ინოვაცია კი არა, ჩვეულებრივი აღარ მინდა დავაბინძურო. ის დასაჭერია, ვაფშე მეკითხია გემოთ. მაგრამ ის თუ დასაჭერია, შენ გაქვს იმის უფლება ვიღაცას მამაშვილური სექსი შესთავაზო, ბიჭო? აი რა თქმა უნდა, არა მართლებს იმას, რომ ის ტვინ გადაბრუნებულია და ავადმყოფია, რომ ეგეთ რაღაცას აკეთებს, მაგრამ რო ეუბნები, რომ მამაშვილური სექსი მინდა შენთან, პირველ რიგში ეს არის პედოფილია, მეორე რიგში არის ინცესტი. მამაშვილურად, ესე იგი თავის შვილთანაც ექნებოდა, ხო? ლოგიკურად. ესეთი კაცი არის ქართული ოცნების მთავარი იდეოლოგი. ხო, და ამ კაცმა ვიღაცა გამოვა და გებელსში შეადარებს იმას, რა ქვია, შალვარამი თქვა, გამოსირებულებო. გებელსი იყო გერმანული ლიტერატურის და ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი იყო ეს კაცი. ცნობისთვის ცუდი იყო, კარგი იყო, ეხა ამ განხილვის თემა არა, რა. და აი ამ პედოფილს, აი ამ ინცესტოლოგს, რა, ნუ შეადარებთ გებელს, რა. ეს არის ჩვეულებრივი ფალოსი, რა.
რა გებენსი კაცო აქეთ რო იცი სიტყვაზე ახლა ვიღაცა რო ციხეში იყო 2012 წლამდე და ნაწამი ვიყავს ციხის ვიღაცა რავი თანამშრომელს ეს პატიმარი ის არ მისცემს იმას რა ქვია ნაციონალურ მოძრაობას ხმას და იცის რომ ისინი რომ მოვიდნენ შესაძლოა იგივე განმეორდეს მისთვის და შესაბამისად ამას არც რამიშვილი სჭირდება არც ყანდიაშვილი სჭირდება და არც ნაცულიშვილი არ სჭირდება ისედაც მივადამისებს იმოცნებას რეალურად ეს რამიშვილი ახმოვანებს კობახიძის ნარატივს დინარაძის ნარატივს ღარიბაშვილის რასაც ვერ ამბობენ ისინი და ასე ფსიქოლოგიურად ძალადობს აი ამ ადამიანებზე ტიპი რომელიც იმედის შენობაში სადაც ჩვენ ხო ვიცით რომ იმედი ვითომ ძალიან ის არის პროევროპული მედია პატარკაციშვილების ოჯახის მედია ჩაგრული მედია რომელიც ნეტა რატო არ გადაწეს ეგ 2007 წელს რომ მოხდა მაგის დარბევა მეორეთ არის დასარბევი აი ამ ტელევიზიის სივრცეში სადაც პოსტივს ჰქონდა ერთი პავილიონი იუმორისტული გადაცემების ჩასაწერად, ეგენი ხო ერთი ის არიან, ერთ იმაზე რა ქვია, ნეხვზე აღმოცენებული მყრალი ხე. ო ერთი ტოტი, იქით ერთი ტოტი აქეთ, მარჯვნივ და მარცხნივ. მან რამიშვილმა გოგონა ჟურნალისტი გოგონა ჩაკეტა კარე იმაში ოთახში გადაკეტა კარები და დაუწყო საუბარი იმაზე, სანამ საუბარს დაუწყებდა კიდე მანამდე პორნოგრაფია ჩაურთო ლეპტოპში, შემოუტრიალა და უთხრა დაწერე რამდენ სითხო, შენაერი შენძრეული გოგუები მჭირდება თურმე აი ასე მიმართავს რამიშვილი შვილის ტოლ გოგუებს. აი ესეთი ნაბოზრები ყავთ ქართულოცნებას ბოდიშით ამ სიტყვებზე. მაგრამ მეც არაფერს არ იმსახურებენ ესენი. ადამიანებს გოგუებს ასაქმებს თავის საწოლზე და სარეცელზე გაulis ხარჯზე თუ ვინმეს გონია რომ პოსტივზე დასაქმებული მაგას მე მგონი ზვიოც ნახმარი ხავს პროდიუსერად რო ხავს იქ მე მგონი ზვიოც ყავს აი დიდუბის ლობიანივით ორჯერ გადაკეცილი არა მარტო ის გამახსენე რა რა ქვია ის გადაცემა როა სამი პალოსი როზიან და ეს ყველას დიდი პალოსია მაგრამ აი ის ბოტკინიანს რო გავს ის თუ ლეშენი დაავადებულს რო გავს ის ოდიშარია და სულთანიშვილი გური სულთანიშვილი და ბაჩო ოდიშარია აი ტიპები რომლებიც ოდიშარია ოდიშარია ხო ტიპ ეგენი ისად იყვნენ 2013 წელს 17 მაისს ისხდნენ იმაში ავტობუსში ხალხი რო აი სასული ევროპიელები რა ეხლა რომ განკვეთა იმან რა ქვია დღევანდელმა საპატრიარქომ მაშინ რომ მოუწოდეს რომ გაავრცელეს ეს ის რა ქვია ინფორმაცია რომ უნდა გასულიყვნენ და ხალხი რომ უნდა ეცემათ და მაშინ რომ უწონებდნენ მაგადაწყვეტილებას და დღეს ევროკავშირის დროშის დაწვა რომ არესი ამოვნათ იმას რა ქვია საპატრიარქოში ჯაღმაიძეს და მაგათ რა ანდრია ზვიადაძე თუ ვიღაცეები რო არიან რა აი ხო არა მე რატო გულახდილად გეუბნები ერთი რაღაცას რა დროშების თემაა რელიგიაზე საუბრობენ მართლმადიდებლობაზე საუბრობენ პატრიარქის დაცვაზე და ტიპები იყვნენ იმ აქციაზე ანუ ეს ტიპები რა ეს ოდიშარია და ეს სულთანიშვილი არიან ტრაკომიცინები კი ჰომოსექსუალები არიან ტიპები და დღეს მე საუბრობ რელიგიაზე და მე რო თქვა რომ პატრიარქი მაგალითად აი ესეთ განცხრომაში რო ცხოვრობდა წლების განმავლობაში და მაიბახით დადის ამ გაჭირვებულ ქვეყანაში და მეუფეები კიდე ლენდ კრუიზერ პრადოებით რო დადის ჩემზე გადაცემას გააკეთებენ და ამომიქეკავენ ხელისუფლებას როგორ ვაკრიტიკებ და კუთ საიდან მოაბამენ იცი ზემოდან რომ აიო ესეთი ადამიანები არიანო ხელისუფლების და პატრიარქის გამკრიტიკებლებიო მე ჩემ გინებასაც გაუშვებენ ტელეეთერში და იტყვიან რომ აი ნახეთ როგორი უზრდელიაო რა ესეთები გვებძვიანო ირაკლი გულახდილად გეთ კი გეთანხმები რა თქმა უნდა ოდიშარიასთან დაკავშირებით მიმაჩნია რომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემა არის ზოგადად რატომ მიმაჩნია მაგასაც გეტყვით იმიტომ რომ ტიპი კინოში გადაასახლეს აზე ხარ და თეატრულუკიანის იღლიაში შეყო თავი და თეატრულუკიანი ზოგადად ცალკე მოვლენა არის ქართული ოცნების პოლიტიკურ ისტორიაში ალასანიას საცვლიდან გამომძვრალი საზიზღარი მახინჯი არსება ამაზეა ნათქვა მახინჯეულში მახინჯისულიო საერთოდ იმიტომ ზამბევრი რამე ვიცი ამ ადამიანზე მაგრამ ნუ ეს არის ადამიანი რომელიც წარმატებით ანგრევს გელათის მონასტერს დღეს და მე ჩემთვის ორმაგად კინეულია იმ ჩემი ბებია იყო გელათიდან და მე მთელი ბავშვობა იქ გავატარე და ვიცი ეს საერთოდ ქართველი ერის სულიერი ტაძარია გელათის მონასტერიც და ნუ მე მიმაჩნია რომ ქართველებს ყოფნის დუმილი რომ აი ამას კიდე ეს გაუტაროს
მაგრამ ნუ ახლა მას ცოტა მოგვიანებით ვიტყვი, მაგრამ ოდიშარია ჩასახლებული კულტურის სამინისტროში, ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს ქართულ კულტურაში და კინოში დადებულ დინამიკს. როგორც საქართველოში აღარ არსებობს თეატრი, მოკლე სასცენო ხელოვნება, დღეს კულტურას წარმოადგენს მეტრაკე ანრი ჯოხაძე, დღეს კულტურას წარმოადგენს ვიღაცა საშო ბაბი კირკიტაძე, რომელიც თურმე ძალიან დიდი მოვლენაა ჩვენი ერისთვის და ჩვენი კულტურული ცნობიერებისთვის და სულ არ მაინტერესებს რა ფილარმონიის ერთი კუთხიდან გადაფრინდება მარჯვნივ თუ მარცხნივ, ფაქტი არის ესეთი რაღაცა, შექმნა შალვა რამიშვილის ქვედანაყოფმა ეს ბაბი კირკიტაძე, ჩვეულებრივ ალბათ იცი როგორ ქმნის ეს ნაბიჯვარი საწოლზე თუ დივანზე თუ რა ვიცი რაცა იქ იმ ზავედენიაში პორნო სტუდია რო ქვია იმ პოსტივი ეგრეთ წოდებულ ლიდერებს და მსახიობებს. მე 19500 აქ ბიჭო აღებული ერთ ტრაკის ქნევაში ამ ბაბი კირკიტაძეს რა და ეს რა იცი ჩუხატაური სამეგრელო ქუთაისი თბილისი, ესე იგი ჩადის ბაბი აკრევს 19 რაღაშორს მიდის ჩემს ქალაქში 12000 ლარი აიღო. ერთ სიმღერაში აიღო 12000 ლარი. ماشي გაუბედურებული ხალხი მორგებში ცხოვრობს. რა სიმღერის ამნა ეს ახლა ბოდიშვერდი მე არა ვარ შეიძლება არც ვოკალისტი არც მუსიკის სპეციალისტი, მაგრამ ძალიან სერიოზული მეგობრები მყავს და ახაც ხშირად ვესწრები ესე წარმოდგენებს გულახდილად გეუბნები რა. უკვე რამდენი წელიწადია ცხოვრობ? 5 წელიწადს გადავშვები. არ არის მიღებული რომ ხელისუფლებამ ახალ წელს მოაწყოს კონცერტები და დახარჯოს, პირიქით ხდება. აქირავებენ ეგრეთ წოდებულ ადგილებს, სადაც კერძო ივენთები იმართება და იქედან კიდე ბიუჯეტში ფული შედის და როგანახა როგორი ნაძვისხეებია მოწყობილი. შეიძლება თბილისში ნებისმიერ ოჯახში უკეთესი სილამაზის და ესთეტიკის ნაძვისხე იყოს. მე ვლაპარაკობ პარიზზე ხალხო. არის რომელიც არის სოფლიო ესთეტიკის ცენტრი. აი ასე უფრთხილდება. მოდის აი აა აქ საზოგადოების ბიუჯეტს. იმიტომ რომ იმ ბიუჯეტს აქ ვალდებულებები, პენსიონერების, მოქალაქეების, ბავშვების, უპატრონოების, უსამკაროების, სოციალურად დაუცველების და აღარ ჩამოთვლი კიდე და კიდე. და ესენი ეს გაჭირვებული ქვეყანა სოფლიოს ათეულში შევიდა, სად შეიძლება ფულიანმა კაცმა გაატაროს და გააქნიოს ტრაკი. და მე რო გაძღება ეს ფულიანი კაცი, ალბათ ბაბი კირკიტაძის ტრაკს დაინახავს და ის სიამოვნება რა. ეხლა გულახდილად გეუბნები რა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ესენი მთავაზობენ მე ამას ალაპარაკო თუ რა სურვილი არ ამ ჩვენ ქვეყანაში ძმაო ეკა ბესელიას ცელულიდებიანი ბაყვები გვანახეს და მაია ფანჯიკიძის მინეტი გვანახეს აგერ ეთერითა. არ გაგუკვირდება რა ამ ბაბი კირკიტაძის ნავარჯიშებ ტრაქს თუ დავინახავთ რა. პირდაპირ ვეუბნები ქართული ოცნების ხელისუფლებას, დაგიძვენათ რა ეს ილეთები გართობის. ხალხი შიმშილოს, ხალხს აქვს პრობლემები ეგზისტენციალური და მე კიდე ერთხელ გეუბნები, ამას გულახდილად გეუბნები რა, თქვენ დაამთავრებთ ამ ყველაფერს სოციალური რევოლუციით, სერიოზული აფეთქებით. როგორც ურსულ ქალს რჩება 9 თვე სამშობიაროდ, აი ისე ხრჩებათ თქვენ ეს პროცესები და მე მიმაჩნია ეს, რომ საბოლოო ჯამში თქვენ მიხვალთ ჩვეულებრივ სერიოზულ პირამიდამდე. პირამიდამდე მიხვალთ თქვენ, თქვენ ხართ მტრები ქართული ხალხის, ბიჭო. როგორ შეიძლება სათავეში ყავდეს კობახიძე, რომელიც იძახის, რომ პრობლემა არის ეროვნული ცნობიერება საშიში რაღაცა არისო რა. და ბესელია იქ უჯდა და ბესელია ხმარ გასა დღეს ოპოზიციონერებს. აზე ხარ, აზე მაქ ლაპარაკი და კიდე ბევრი და ბევრი და მდინარაზე საერთოდ კაცსა დავთ. ამას არა პირადი აზრი, ამას შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის სიტყვები გადმოაბრუნოს, როგორც მაგალითად ტაპაზე კარტოფილს შეწვის დროს ამოაბრუნებ ხოლმე რა, და როგორც უნდა ისე მიაწოდოს საზოგადოებას. ეს არის ნაციონალური მოძრაობის დროს ყოფილი პროკურორი, ჩვეულებრივ პროკურორი, რომელიც შემდეგ იქნა მოძულებული ნაცების მიერ და დღეს გახდა ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. საქართველოში პროკურატურა ვაჭრობს ქართველი ბავშვების სიცოცხლით. ჩვეულებრივ სუროგაცია ქართველი ბავშვები იყიდება უცხოეთში. ეს ბიზნესად აქვს გახდილი. ადამიანებმა, ვინც ხმა მოიღეს, აგერ ინგლისში აქვს პოლიტიკური თავშესაფარი მიღებული. და ბევრჯერ მილაპარაკია ამაზე რა. მე უბრალოდ რა არის იცი ირაკლი, მე ამ ყველაფერზე ლაპარაკის უფლება საქართველოსთან აღარ მომცემდნენ რა. მე ვიცოდი ეს და არ მინდა ახლა ჩემპირად გზაზე ვილაპარაკო მე, მაგრამ მიუხედავად ამისა
მე ისინი ვერასდროს ვერაფერს ვერ მიზამდნენ. მე მეშინოდა ერთი რაღაცა. მე მეშინოდა მხოლოდ და მხოლოდ პროვოკაციის, გულახდილად გეუბნები. და ამათ მე ეს პროვოკაცია მოაწყვეს ძალიან სერიოზულად. და ამ პროვოკაციაში ჩართეს ვინ იცი, ვიღაცა მოყვარულები კი არა. რუსთაველის თეატრის მსახეობები, ხალხო, იმიტომ რომ კულტურა დღეს დასულია სურსის აქტორებამდე. იმიტომ რომ კულტურა საზოგადოებას ვერ თავაზობს ინტელექტუალურ პროდუქტს. ქვეყანაში ყველაფერი გადაქცეულია ბიძინა ივანიშვილის მოსახმარ ელემენტად. ეს არის ავტოკრატია, ეს არის და ეს არის ავადმყოფობა. თქვენ აი როგორ მოხდება ის რომ ჩამოხვალ საფრანგეთში და ნახავ ამ ცხოვრებას. მე მიგიყვან შენ ადგილებზე და განახებ, ის შეიძლება ბევრი რაღაცა წაშალონ, მაგრამ ამ ნაწერებს არ შეიძლება. აწერია ავტოკრატია, ეს არის ავანტყოფობა. აი ის თქვა მინდა, რა დღეს საქართველოში ავტოკრატია არის წამალი ქართული საზოგადოებისთვის და არის საშუალება ბიძინა ივანიშვილისთვის შეინარჩუნოს ხელისუფლება. და მე ახლა ამას ყოველას ვერ დაველაპარაკები, მე ამას ამაზე ყოველას ვერ მივაწოდებ ინფორმაციას, იმიტომ იცი მიზეზი მოიძებნება არგუმენტები, ძალიან მარტივი არგუმენტები და იტყვიან, ყოლა იტყვის ამას, რომ აუ შენ კაცს აგინებ, რომელმაც ჩვენ სამება აგვიშვენა და რომელიც ჩვენ ნუ ღმერთ კაცსაც აყავთ გახდილი ეს ადამიანი და ამ დროს როცა იწებ შენ საერთოდ სულიერ ცხოვრებას რა, პირველი ხდება 10 წნებიდან არა ქმენ თავი შენისა კერპი და არცა ყოლვადვე მსგავსი რაოდენი არც ზედა ქვეყანასა ზედა და გეუბნება უფალი რომ ის არის მხოლოდ შენი ღმერთი და პატივი უნდა წემას და დაყვანი უნდა წემ მხოლოდ და მხოლოდ მას. და დღეს რა ხდება? ხდება ის რომ ჯიპები, მაიბახები, სასულიერო პირების განცხრომა და ერთი რაღაცა მინდა რა თქვა ვინ მოგცათ თქვენ, ვინ წაგართვათ იმის უფლება რომ ბერითევდორესავით თავი გააწიროთ ქართული ერისთვის სასულიერო პირებო. რა მღვდლობის უფლების შეჩერება, რა ის, რა ლაზია ლაპარაკი, როცა შენ ვალდებული ხარ, იყო თანაზიარი უფალთან და ერთან შენთან. რამდღე ამის მე ერის კაც რა უნდა მოთხო? როცა სასულიერო პირი არის მონად ქცეული რა. და იმაში რო წაიკითხო იმ სუსის ფაილებში რა ხდება ამ სასულიერო პირებზე? ცალკე თავებია მიზღუნილი ამ სექსუალურ ყურებას და მრევლი როგორ უმესიჯებს რომ შვილი უნდა ამათგან და გახრწნილებები და უბედურები და პედერასტია და ვის უნდა მოთხოვო პედერასტიის აღკვეთა როცა ამათში არიან პედერასტები ბიჭო ამათში არიან და მაგას უშიშროებას კარტოტეკა ამაზე შედგენილი ეროვნული მოძრაობის თვალსაჩინო წარმომადგენელი იყო შენ გეცოდინება და იცი ცხონებული თემურ ქორიძე რომელიც იყო შესანიშნავი პატრიოტი კაცი, შესანიშნავი ორატორი კაცი, უგანათლებულესი და ეს კაცი ერთ-ერთ გადაცემაში ამბობდა ესეთ რაღაცას რომ ჩვენს ქვეყანაში ეროვნულ ხელისუფლებად სახელწოდებულმა ქართულმა ოცნებამ ღმერთად გამოაცხადა ფული მათვის არ არის სხვა რამე ნიშნელოვანი სულიერი საზრდო არ არსებობს თვითონ ივანიშვილისთვის აი როგორც შენ ამბობდი წეგან მისთვის არ არსებობს არანაირი ზებუნებრივი ძალები მისთვის არსებობს მხოლოდ ვნება და სურვილები და ის არის მონა თავისი ვნებების და სურვილების აი სოკრატე ამბობდა თუსაღი შეიძლება იყოს თავისუფალიო, როგორც ხელმწიფე შეიძლება იყოს მონა თავისივე ვნებების და სურვილების. და აი ასეთი ვნებების და სურვილების მონა არის ივანიშვილი, თავისი ფულის მონა. და მე მჯერა, როგორც წეგან აღნიშნე შენ, ეს პირამიდა აუცილებლად ჩამოინგრევა. ხო, არავის არ ეგონა რომ საბჭოთა კავშირი დაინგრეოდა. სტალინის გარდაცვალება არავის არ ეჯერა, რომ გარდაიცვალა. და არავის არ ეგონა რომ ამხელა იმპერია 15 რესპუბლიკა გაერთიანებული რომელიც გადაჭიმული იყო ჯერ მარტო რუსეთი რამხელა და წარმოიდგინე შენ ევროპიდან შუა აზიამდე გადაჭიმული ამხელა იმპერია დაიშალა აღარაფერი აღარ არის დღეს კი არის გავლენები რუსეთის სხვადასხვა ქვეყნებში მათ შორის ჩვენთან მაგრამ
აი ასე დაიშლება. პიქსელ პიქსელ დაიშლება ქართული ოცნებაც და ის ფული, რომელიც არის შემკრელი. აი მაგალითად გოზი ახლა საახალწლო დღეებია, გოზინაყი რითიკეთდება. იქ რომ მაგალითად თაფლი არ გაურიო კაკალს, ვერ შეიკრება. აი ასე კბილზე არიან მისულები, მდინარაძე, კობახიძე, ღარიბაშვილი კაცო დაბადებიდან მონა ჩვეულებრივი მოსამსახურია ივანიშვილის. შამპანურის დამსხმელია და შვილის გამსეირნებელი და რაზბორკებზე მოსიარულე კაცია, რომელიც შინა გასაკვეთა მინისტრი იმას ანგრევდა, რა ქვია, გომელაური ბიძინა ივანიშვილის სახლი მერცხლის ბუდეებს. და დღეს შვილი მაგის გერმანიაში გააგზავნა იზორიას დაქვემდებარებაში სამუშაოდ და იქ ჭამს ქვეყნის ბიუჯეტს, ვიღაცა საყვარელს რო გამოუგდო პირიდან მისი შვილი და ძალიან მძიმე ფორმებია ჩვენ ქვეყანაში. შენ სწორად აღნიშნე სოკრატეს სიტყვა, მე პროსტო იქ გავიხსენებ რა ციცი, ეს ხო უკიდურესი ევროპა იყო საბერძნეთი, მაგრამ აი იქეთ გაცილებით ადრე სოკრატემდე ჩანაკია პანდიტი, ძალიან ცნობილი მეფის კარზე მსახური ფილოსოფოსი და იდეოლოგი, ამბობდა რომ თუ ხელისუფალი თავისი ცოდვების მონაა, მას ვერ უშველის ყველაზე ძლიერი არმიაც. მე მინდა რომ აი ამ სიტყვების არსი გავაგონო დღეს ქართული ოცნების ხელისუფლებას. თქვენ ხართ დაავადებული, თქვენ ცოდვებს დამონებული, გაღრწნილი ადამიანები, რომელსაც ღარიბაშვილს მიაჩნია რომ 34000-იანი პენსიონერი მამა არტეხავს, მისი შვილის ჩარტერით მგზავრობა ამერიკამდე არტეხავს, გომელაურს მიაჩნია რომ მისი შვილის გერმანიაში საქართველოს საელჩოში დასაქმება არტეხავს, იზორიას მიაჩნია რომ მისი ცოლის დასაქმება ნავთობ კომპანიაში დაცვის სამსახურის უფროსად არტეხავს. ძალიან ბევრი ფაქტები შემიძლია ესე, მე რა თქმა უნდა ამ ყველაფერს აი მართლა გეუბნები, შობა თენდება, ამაზე დიდი დღესასწაული არის მხოლოდ აღდგომა მართლმადებელი ქრისტიანისთვის. გულახდილად გეუბნება და ძალიან ძიმი ამ ყველაფრის საუბარი, მაგრამ თუ ადამიანი არ აღიარებს სიმართლეს, თუ ადამიანი თაყვანს არცე მხოლოდ და მხოლოდ სიმართლეს, ხო, შენში არც ქრისტე არ დაიბადება, ვერც აღდგომის მომსწრე იქნები და ვერც სიხარულს ვერ მიიღებ და შენთან პატრიოტიზმი, თორა ასეთი გაგებით მასე ვიშიც გაცვალეს უფალი, ეს ბარაბა ეროვნული ლიდერი იყო შეიძლება ებრაელებისთვის. გულახდილად გეუბნები, თუ შენ არა გაქვს მიდრეკილება სიმართლე, უფალი ამბობს, არ კითხულობენ ამას, უფალი ამბობს რომ სიმართლე ილაპარაკეთ და მე ვიქნები თქვენთანო. მე არ ვიცი ახლა როგორი ეკლესია არის მაგალითად საქართველოში ჯაღმაიძესთან, სადაც ბუნაგად აქცია საპატრიარქოს ქონება, მაგრამ იმ უშიშროების ფაილებში ირაკლი კითხულობ ეგეთ რაღაცას რა, გაუცებული ვარ. ესე იგი ტომარაძე მიდის ჯაღმაიძესთან არაოფიციალურ შეხვედრაზე იმაში საპატრიარქოში და მათ შორის საუბარი შედგა იმაზე, თუ როგორ გავაჩუმოთ ტიპები, რომლებიც საპატრიარქოზე და კონკრეტულად ჯაღმაიძეზე სულს ლაპარაკობენ, იმიტომ რომ ჯაღმაიძეს ეს არ მოსწონს. და ან ჯაღმაიძეს ყავს თავისი ხელის ბიჭები გარეთ საპატრიარქოს, რომ მის გავლენებში რაღაცა აკეთოს. მე მიმაჩნია, რომ ეს არის საპატრიარქოს ხელისუფლების შექმნა მის კარებს გარეთ. ეს უფრო საშიშია. ეს არის კარდინალიზირებული საპატრიარქო, რომელსაც ქართველ ერთთან და ქართველ ხალხთან საქმე არა აქვს. ჩვენ ხოცაგი გიკითხია სამი მუშკეტერი რა. აი კარდინალი, რომელიც დიუმასთანაც რომ მართავს ამ პროცესს, ამიგე? აი ესეთი ტიპია რა, რუხი კარდინალია, მეორე პატრიარქია, ეგ და შორენა. რომელ სარწმუნოებაზეა ლაპარაკი? სათქრება ერის მიერ შეტანილი ფული საპატრიარქოში, ამათ ჯიპებში, ამათ განცხრომებში, ამათ ბიზნესებში და ვინ გაწირავს თავს? შენ იცი ხო, ჩვენი რელიგიის და მრწამსის მიხედვით მრისხანება არის ცოდვა. ცოდვა არის. ქრისტე როდის განრისხდა? შემიძლია დაგისვა ეს შეკითხვა? განრისხდა მაშინ, როდესაც დაინახა მისი ეკლესიის ტაძრის ქვეშ იქ კიბეებთან როგორ ვაჭრობდნენ და ქრისტემ ისინი დაარბია. და მაშინ ღმერთული ბუნება კი არა, კაცური ბუნება გამოავლინა. აი ესე უნდა ვარბევდეთ ამ ნაძირლებს. ვიგინებოდეთ კი არა, ორი ხმლით უნდა ვარბევდეთ ამ ღმერთით და სამშობლოთი მოაჭრე მტრებს. რაც შეგვიძლია თითოეულ ქართველს ვეუბნები. აი ამას უნდა ვაკეთებდეთ ჩვენ.
რაღა დავამატო, ყველაფერი თქვი. გაუგებარ მოს შეიძლება გაიგოს, ისე ილაპარაკე და რა ვიცი. ისე ხმარობენ ამ საზოგადოებას, ჯერ საზოგადოება ნაკლებად ითქმის. იმაზე რაც ეს ბრბო არის შეულებრივი რა. აი ესეთი ამტანი ილიამ ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში დაწერა, ჩვენისთანა ბედნიერი განაარის ადმერი. რა მაგარი რაღაც დაწერა ადამიანმა, რომ 21 საუკუნეში ერთი მეოთხედი მიიწურა თითქმის უკვე. 2024 წელი. ერთი მეოთხედი უკვე იწურება და აქტუალურია. ძალიან დღეს უფრო შეესაბამება ვიდრე 1900 საუკუნეში. კი, 1800 რაღაც იწურს, 1900-იან წლებამდე არ დაწერა ეგ ბედნიერი. ხო, ილია მაშინ ჭირდება, ილია მაშინ ჭირდება, როცა სათავისოდ ნახულობენ იქ რაღაცებს. ну არ ვიცი რა ალბათ უნივერსიტეტი რომ აქვს დასამთავრებელი მაგიტოვა რა აქ ალბათ უნივერსიტეტი რომ აქვს დასამთავრებელი თორე ამხელა მორალური წნეხის ქვეშავა რომ შენს აზრს არ აქვს მნიშვნელობა აინტერესებთ ის ადამიანები რომლებსაც აქვთ ფული თუ შეუძლიათ იმ არჩევნებზე იყიდონ და მაგასაც თემურ ქორიძე ამბობდა სხვათა შორის რომ ციცერონი ამბობდა რომ გავიყიდეო იმიტომ რომ მაშინო რეალურად ადამიანების ხმები იყიდებოდა და რეალურად უხდიდნენო იმ ადამიანებსო. უღირდათო თავისი ხმის გაყიდვაცო, რო აერჩიათ ვიღაც. დღეს ირჩევ ადამიანს, რომელმაც სახჩობელაში თავი უნდა შეგაყოფინოს და შენ რო თქვი წეღან 1 მილიონი ემიგრანტი იქნება გასულიო. მე რატო მეტი არ არის? მეტია. ვინც უკვე მიიღო მოქალაქეობა, საქართველოს რო აღარ უნდა რომ გაიგონონ, იმიტომ რომ დაიჩაგრა სოციალურად, იურიდიულად, მორალურად, ფსიქიკურად, გაგიჟდნენ, წავიდნენ, მიიღეს მოქალაქეობა, მიდი შენ ახლა გაამტყუნე ეგენი და 1 მილიონი კიდე ზის ჩემოდანზე და ემზადება ამერიკის ვიზის ჩარტყმას. ემზადება მექსიკის გასასვლელად, ნიანგების ჭაობი რო გადაცუროს და ჩავიდეს როგორმე ამერიკაში და თქვას რომ აღარ მინდა თქვენი ქვეყანა, იქვე ხევენ. თვითმფრინავის ტუალეტებში ხევენ საქართველოს აი გერბზე ხო აქვს ჯურები აღნიშნული აი ასეთი იმენ რა ქვია პასპორტებს ხევენ ტუალეტში რეცხავენ აი ასეთ მდგომარეობამდე მიიყვანეს ეს ხალხი და სოფლებში კიდე აი შემოვიდა სუსის ქვედანაყოფი უკვე კომენტარებში უბრალოდ განაკი არ ღირს მაგრამ წავიკითხავ რა ეკლესიას თავი დაანებეთ თქვენი ნაცი დედა მაგინებს ხა ეს დაგინებს დედაჩემს ხო და ერთ რაღაცას ვიტყვი რა ანუ ეკლესიას უნდა დავანებოთ თავი ჩვენ ყოფილი ვართ ეკლესიის მტრები აი ესა უკვე შალვარამიშვილის პროპაგანდა რა და ის სხვადასხვის ამბრიპს რო უთხრა უფალი ამბობს რომ სადაც ორი კაცი ლაპარაკობს ჩემზე იქ ჩემი ეკლესია არისო მაგრამ მოდი ამას დავანებოთ თავი იმიტომ რომ პირდაპირ მოუწოდებ ეხლა მე აქ სამღვდელო პირებს რა რომლებიც თქვენი სინდისის, ღირსების და сахарების წინააღმდეგ ცხოვრობთ. თქვენ უფალმა მოგისაჯათ, რომ უმჯობესიაო წისკვილის დოლაბები ათრიოთო, ვიდრე თქვენი ერი, თქვენი მრევლი და თქვენზე მონდობილი ადამიანებიო, შეიყვანოთ შეცდომაშიო რა. და ყველაზე დიდ პრობლემად რა მიმაჩნია იცი? ის რომ მაგალითად ვიღაცას გონია რომ ტიტული არის ნამდვილად ადამიანის ისა რა ქვია ცხოვრების წესის გამომხატველი. სასურველია ასეთი იყოს, მაგრამ ტიტულები არ ქმნის სიწმინდეს, ქმნის ცხოვრების წესი, მაგალითის მიცემა და ქმნის მრწამსი. გეუბნები, თორე არავინ არ იცის უფალი ვისად როგორ მეაკითხავს და ამაზე სამარიტელის იგავიც მსჯელობს. მე ახლა არ მინდა თეოლოგიაში გადავიჭრა, მაგრამ თქვენ და სამწუხაროდ არა ვარ სულელი და გაუთვისნობიერებელი რელიგიურად და მე გათავისებულად მწამს ღმერთი და მწამს ის რომ ღმერთი თქვენთან არ არის. არ შეიძლება ღმერთი იყოს მაიბახებში, როდესაც 300 ბავშვი იღუპება შიმშილით გარეთ. ყველა მონაცემები, რა თქმა უნდა, მცდარია, იმიტომ რეალობაში როცა წერენ რომ ამდენი ბავშვი შიმშილით იღუპება, იქ 300-იც იღუპება 400-იც და 600-იც. მე არ ვიცი თქვენ რომელ ევროპაში შედიხართ. ამ მაინც მინდოდა ირაკლი ამ თემაზე მელაპარაკო, მაგრამ ეხლა ეთყობა ამას ვერ მოახერხებთ. გაგვიგზელ და ყველაფერზე ლაპარაკი, მაგრამ მივიჩნევ რომ ძალიან სერიოზულ თემებს შევეხეთ.
გულახდილად გეუბნებით რა, ეს არის ძალიან სერიოზული ინტრიგული თამაშები და ქართული საზოგადოება არ არის ევროპული ცნობიერების ნაწილი დღეს დღევანდელი მისი არსებითი ეგზისტენციალური ყოფით. გეუბნები რა, ქართული საზოგადოება დღეს არის ჩვეულებრივი ავტოკრატის, ჩვეულებრივი ტირანის დაქვემდებარებაში. გულახდილად გეუბნები. აი აი დაგუწე რა, მიშაზე რატო არ ლაპარაკობ ძმა? აი სუსის ბოზმა დამიწერა რა. რა უნდა ვილაპარაკო სააკაშვილზე, მაგის დედაშევეცი ციხეში ყავთ მაგ და გინდა ტყავთ და გინდა კლავთ. ხელისუფლება თქვენ ხელშია, თქვენ ხელშია ბიუჯეტი, თქვენ ხელშია განაწილების სისტემა. და სააკაშვილზე წესიერად ვერ მიგიშიათ, რა დანაშაულიც აქვს ჩადენილი და შედედამოწყნულო, აგ რა ამ იმას ვეუბნები რა, შალვა რამიშვილის ტროლს რა, რა უნდა ვილაპარაკო სააკაშვილზე? სააკაშვილი არის ხელისუფლებაში? სააკაშვილი რო იყო ხელისუფლებაში, ხალხი ნახულობდა იმ ხელაძალას, მიტინგი მოკრებილი იყო და ბრძოლა დაეწყო მის წინააღმდეგ. ივანიშვილი რაც მოვიდა ხელისუფლებაში, ქართველმა ხალხმა კონსოლიდაციის უნარი დაკარგა. ეს არის რეალობა. მე რა თქმა უნდა არავის არ ვამა, მე უბრუნდები ჩემს საქმეს. ეს ბოლო კომენტარია ამაზე, შალვა რამიშვილზე რაც გავაკეთე, იმიტომ ეხა ეგენი მოგვშტერებიან ჩვენ და დამიჯერე რა, ერთი შვილისული ბოზი მაინც ხუთი. ერთ რაღაცას ვეტყვი რა, რო არ გავიდეს და რო არ დამავიწყდეს და მე რო აღარ ნახოს, აი ამას გავცემ პასუხს რა. აი ჩემო მეგობარო, წეგან კი გვაგინე, მაგრამ რავი ნათქვამია, დეპეშა აღარ მიდის ადრესატამდე და ხა შენი გინება დედაჩემს ნამდვილად არ მოუვა, მაგრამ შენ ნამდვილად რჩები აი მაგ მდგომარეობაში, რომ პატრონ მოტყნული ხარ. თან როგორი პატრონ მოტყნული იცი? აი რამიშვილი რო ყავს პატრონი და მაგისთანა იდიოტები რა და მოღალატეები ქვეყნის. ერთ რაღაცას გეტყვი რა, შენ ახლა იცი როგორ მდგომარეობაში ხარ? გვერდზე ოთახში გაუპატიურებენ და გაზზე გიდგას კვერცხს ვა რა. გაუპატიურებენ, უკვე დაწყებული აქვს პროცესი და შენ იმას კი არ წუხარ, რომ გაუპატიურებს ვიღაცა ბიჭო. კვერცხი რო იწვის, ი გადასაბრუნებელი მაქვს, რომ კვერცხი გამიშვიო და მოვალ უკან დაუბრუნდებიო. აი ეგეთ მდგომარეობაში ხარ. მიშაზე ილაპარაკეო. შეოჯახ დასანგრეო, მიშაზე რა ვილაპარაკო? აღარ არის პრეზიდენტი. 11 წელიწადია და მაგ პროპაგანდას გაჭმევენ შენაერ დებილებს. თუმცაღა მეც დებილი ვიყავი, კაცო. შენაერად ფიქრობდი, ლიჟბი მიშა არ მოვიდეს მეთქი და რუჭკა გვიტრიალონ მეთქი, გაზიკის რუჭკა უკანალში, ოღონდაც მეთქი. მაგრამ ეგრე არ არის, არ არის ეგრე. გაუპატიურებენ, შეურაცხყოფას გაყენებენ და შენ ამ დროს იმაზე მესაუბრები, რომ კვერცხი გეწובה გაზზე. რა დროს კვერცხია? ტრაგზი აიფარე რაღაცა, რო არ შეგიყონ. 10-იანი დიფერ. დაიგე. 10-იანი დიფერი აიფარე შედამოწყულო უკანალში. აი, კაროჩი, იდა რომელ გაუპატიურებაზე ლაპარაკობ, კაცო? მიყავსო 40000 პატიმარი გააუპატიურესო. ერთი კაცი გამომიყვანეთ მოტყნული. მე უნდა გადავწე კომპენსაცია. გამომი პროპაგანდისტვის რო გამოიყენეთ ეს ყველაფერი. ერთი გამოიყვანე. შენ არის პატიმარი. გულახდილად გეტყვი, ჯერ ერთი იქ რა თემაც იყო, ნუ ძალიან რთული, ახლა მე მაგას შეიძლება არ დაგეთანხო პირდაპირ გეტყვი, იმიტომ რომ სხვერბლი ყავდა სააკაშვილის ჯგროს ციხეში და მე მაგაზე ვაპირებ, ძალიან სერიოზული ბლოგები გავაკეთე. დედები იქ იყვნენ და შულებს მკუტრებსაც არატანდნენ. როგორ არ იყო, მაგრამ აი ესეთი ტიპები რო ლაპარაკობენ და ის რო ლაპარაკობდა, ეხლა რო მოთხოვნია სააკაშვილის ციხეში მაგალითად შეიძლება, მაგრამ ჩვენი ენით უნდა საქმე გააკეთო. არის აი ესა ცნობიერებითი პრობლემები. მაგაზე ცალკე ვილაპარაკებ, უბრალოდ რა არის, იცი? ადამიანები შევეჩვიეთ ამას. აი ეს ძალიან კარგი მაგალითია, ესაა დღეს შალვა რამიშვილის სახე რა. შო აი ესეთი ფორმები. მე რა არის, ეს კიდე კაი ვარიანტია, ამას ახალი და გვარი არა. ბიჭო, მოხუცი ქალები, ბებიები, დედები, ეს უშიშროების 300 ლარიანი ბოზები, 300 ლარს უხდიან ამათ. რო აზრები დააფიქსირონ, მაგრამ ამათმა არიციან სადა როგორ მოხდნენ ამ სივრცეში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ინფორმაციების მართვა პირველი, მე მეორე ინფორმაციების გავრცელების პრობლემაც არა აქვს საზოგადოებაში ანალიზის გაკეთების მითუმეტეს. ირაკლი, მინდა ესეთი რაღაცა ჩვენი შეჯამებითი თემა დავასრულოთ ან და მინდა რომ საზოგადოების მართვასაც უთხრავთ. ჩვენ ყოველ შაბათ დღეს 10:00-ზე ჩავერთვებით და გვექნება ჩვენი დიალოგი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე აუცილებლად და ყველა მინდა იცოდეს აქეთან, თუ მაგალითად ირაკლი მილაძე შემთხვევით ფეხს წამოარტყამს იქ და დაეცემა, ან და თავი გაუტყდება ქვაზე რომ დაეცა, იმიტომ რომ სახლიდან გამოვიდა და ქვა იდო ცუდად. მე ვიცი სად არის საფრანგეთში საქართველოს საელჩო და
მე არა ვარ ისეთი კაცი, რომელიც მაგალითად სალომე ზურაბიშვილის ძმასავით ფორმალურად იყოს ქართული სათვისტომოში ჩახუტებული. გულახდილად გეუბნებით, ძალიან სერიოზულ დისკომფორტს შეგიქმნით დემოკრატიის გავლით, თუ ამ ადამიანს საქართველოში რამე წარმოქმნება. ამიტომ მე თქვენ მაგას არ გირჩევთ. დანარჩენ ახლა თქვენი გადაწყვეტილებაა და თქვენვე მიიღეთ, მაგრამ მე შემიძლია აქედან თქვენ შეგიქმნათ ძალიან სერიოზული პრობლემები დემოკრატიის გამოწვევაზე, რომელსაც თქვენ თამაშობთ. ეს მინდოდა ლაიტმოტივად გეთქოდა. ჩვენ დაწყებული გვაქვს აქედან სერიოზული მხილება ამ ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ევროპული ხელისუფლების და ნებისმიერ თქვენგანის დახმარება იმაში იქნება საჭირო, რომ ეს არხები გამოიწეოს, რასაც უყურებს და გავრცელოთ ეს საუბარი. და თუ რა თქმა უნდა გახარიას პარტიიდან ვინმე წამყვანს, თუნდაც გახარიას, სურვილი ექნება შემოვიდეს ამ ლაივში და ილაპარაკოს, თუნდაც ნაციონალური მოძრაობიდან აი ამ ყოფილ ბოზებს მისი ლიდერე, მე ვერ დაუწევ ვიღაცა პატარა ვირთხებს, ზდევნა შემოვიდეს და ილაპარაკოს, ოღონ პასუხი უნდა გაქვცეს ყველაფერზე. ქოცებიდან სურვილი ექნება თავარ ვირთხებს შემოვიდნენ და ილაპარაკონ. ჩვენ დემოკრატიას კი არ ვთამაშობთ, ჩვენ წარმოვადგენთ ამ მიმართულებას და ჩაქრთავთ. მაგრამ პასუხი გაგოცით ქოცებმა დღევანდელ უბედურებაზე, რაც ხდება ქვეყანაში, ნაცებმა პასუხი გაგოცით, რასაც აკეთებდით სერგო თეთრაძე როგორ მოკალით და სანამ მოკლავდით რა უქენით იმ კაცს გაუპატიურებით, რომ გული გაუსკდა და მე მის ცოლს ვიცნობდი და ყველაფერი ვიცი და ყველაფერი ნათქვამი აქვს ჩემთვის, ვიცნობდი იმის თანამესაკლეს რა უბედურებაც გადაიტანა იქ ნაცების დროს და ასე შემდეგ. გახარიამ იმაზე გაქვს პასუხი პრემიერ-მინისტრად რო იყო და საფრანგეთში 1 მილიონ ევრო სახლი იყიდა. ძალიან ბევრი შეკითხვები გვაქვს თქვენთან და ყოველ ჩართვაზე ჩამოხსნით ნიღავს. შეიძლება დავანახო როგორი ნიღაბი მაქვს? ჩაბა რა უნდა. აი ესეთი ნიღაბი გვაქვს. ვა, ის და აი ამ ნიღაბს აუცილებლად ჩამოხსნით და გიტირებთ დედას რა. იმიტომ რომ თქვენთან მიმართებაში ხო აი საინფორმაციო ბრძოლა გახურდება და მე სერიოზული იმედი მაქვს იმის რომ საზოგადოება რომელიც ჩვენ გვიყურებს რა თანადგომა იქნება გავრცელოს ეს ინფორმაცია, თუ რა თქმა უნდა უნდათ გქონდეთ სახელმწიფო რა, თუ უნდათ რომ კულტურა მისი არ იყოს თეატრულუკიანის წარმართველი, ბიზინაევანიშვილი არ იყოს მუდმივი ღმერთი და გურუ და მთავარი იერარქი საქართველოში, პატრიარქიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თუ არ უნდათ რომ თეატრში საქართველოს კულტურის რუსთაველის თეატრში ბიჭო ალაფუშეთი გამართეს ამათი დედავატირე ბანკირების, გააქირავეს ბანკირებზე რუსთაველის თეატრი. რაზე არის რა ლაპარაკი რა, ბანკირი თუ ხარ იქირავე რუსთაველის თეატრს და ჰე შენ დაუკარ შეუბერე რა ამის დედამოწ. მე გთავაზობ ამას რომ მობრძანდეთ, მოგვისმინოთ და გაუზიაროთ ყველაფერს ის სიმართლე, სიტყვის მიერი სიმართლე, რასაც ჩვენ აქედან გადმოვცეთ. და მე მიმაჩნია რომ სიმართლეზე დიდი ძალა არაფერს არ აქვს. აი ეხლა ერთ-ერთმა დაწერა, ლაშამ დაწერა რომ გიყურებთო და რომელი მას წარმოადგენთო ძალასო და რავი, ეთყობა გვიან შემოგვიერთდი, თორე მაგ კითხვას არ დასვამდი. მით უმეტეს შენ პასუხიც გაეცი და კარგი პასუხი იყო იმ უზრდელზე, რომელიც არის შემოგდებული აქ რამიშვილის კანტორიდან, ეს ტროლების ფაბრიკა რო ჰქონდათ. 100 ქარხანა ვერ გაგიხსნის და ტროლების ქარხანა ერთი არის და არის ძმაო მშვენიერია. ჩვენ წარმოვადგენთ ქართულ მხარეს. ქართულ მხარეს წარმოვადგენთ. ჩვენ ქართულ ოცნებაშიც ვხედავთ ნაკლოვანებას და დანაშაულს და ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებებსაც ვხედავთ და აღნიშნავთ კიდევაც. არ შეიძლება ნორმალური ადამიანი, მით უმეტეს მე ჟურნალისტიკაზე მაქვს პრეტენზია და მე დავდგე და თვალები დავიბრმავო იმაზე, რაც წარსულში იყო და რაც დღეს აწმყოშია და მომავალი კიდე საითკენ მიგვაქანებს ამათ პირობებში, როგორ შეიძლება მე მხარე ვიყო, როცა მე უნდა ვიყო სწორი და მართალი ინფორმაციის მომწოდებელი საზოგადოებამდე და საზოგადოება მე თვითონ გაანალიზოს რა არის სწორი, ვინ არის მართალი და ვის უნდა მისცენ ხმა კაცო. ჩემთვის ავტორიტეტები არიან მერაბ კოსტავა და ზვიადგამსახურდია, სამწუხაროდ აღარც ერთი არ არის სოცხალი და მე იდეოლოგიას და იდეას მივყვები, არა მიშა სააკაშვილს, არა ბიზინა ივანიშვილს,
და არა გახარიებს და მაგისთანაც ჩვეულებრივ მოღალატეებს. ხო და დათოც ესე ფიქრობს და ესე აზროვნებს. მე ეგრე ვიცი ყოველ შემთხვევაში, თორე დათო თვითონ იტყვის თავის საქმეს და ვიყურე ყოველ შაბათს. საინტერესო რაღაცებს ისვრიან და გულახდილად გეუბნები, კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა, არ შეიძლება რომ იყო პარტიო? არ შეიძლება რომელიმე პარტიის ტრაქში არ ცხოვრობდე? მოქალაქე ვარ ჩვეულებრივ რიგითი ქართველი ადამიანი და მინდა რომ ჩემნაირი მოქალაქე იყოს ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი კონდეს უბრალოდ აპოლიტიკური აზრი, უყვარდეს მისი სამშობლო, იცოდეს მისი უფლებები და ყველა ხელისუფლებას თხოვდეს იმას, რაც მისი ერისთვის და მისი საზოგადოებისთვის უკეთესია. შეიკრიბეთ ერთად ესა პოლიტიკური ხიდაშელები, ივანიშვილები, სააკაშვილები, კიდე ვინცა გახარიები, მახარიები და დამახტით აგერს. აი პირდაპირ გეტყვით, რომელ ძალას წარმოადგენ? არც ერთ ძალას არ წარმოადგენ და არც ერთის უკანალში არ ცხოვრობ. არც მიცხოვრია და არც ცხოვრებას ვაპირებ. თავისუფალი ადამიანი ვარ. ძალიან თავისუფალი ადამიანი ვარ და მიმაჩნია, რომ ეს ცხოვრება არის ეფემერა და ნებისმიერ ჩვენთან გვანს გვაქვს კოდი. და თუ არ იცი რა განსხვავებაა ვაშკაცსა და ჩვეულებრივ ადამიანს შორის? ჩვეულებრივ ადამიანს შეუძლია იცხოვროს მისი ცხოვრებით და არ შეეხოს სხვის ცხოვრებაში რა ხდება, რა უსამართლობა ხდება, მაგრამ ქსულით და გულით რა ინდიდა ვაშკაცი კა ვერასოდეს ვერ მოითმეს იმას, რომ სხვის ცხოვრებაში ვიღაცამ შეიძლება უსამართლო ტკივილი გააჩინოს, და არათუ ქვეყნის და არათუ საზოგადოების ცხოვრებაში. ჩემი მამა, აი ბარეორი, ახლა ეროვნული ცნობიერება, ეროვნული ცნობიერება რო არიციან, მამა ჩემი იყო კაგების მიერ დაჯერილი, გაითიშა სამწუხაროდ. არა მე და ირაკლი ეხა ხარ ხო? კაგების მიერ იყო მამაჩემი დაჭერილი. აი იმ უბედურების წლებში, კომუნისტების დროს, ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გამო. განთავისუფლა ზუიად გამსახურდიაო რეაბილიტაციით. მამაჩემი მოკლე საქართველოსში ეგრეთ წოდებული კოვიდის მიზეზით. სამწუხაროდ, როგორც ბევრი ქართველი და ბევრი ადამიანი, ძალიან დიდ ცნობიერებას ინახავდა ეს ადამიანი რა. ჩვენ გვაქვს პიროვნული ტრაგედიები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი ვინმეს თავზე მოვახვიოთ. მე არ შემიძლია ვიყო კობახიძისნაირი ტიპი, უსუფაშვილისნაირი ტიპი, რომლის მამებიც და თვითონ ეს ადამიანებიც მაშინ შედიოდნენ კომუნისტურ პარტიაში, როდესაც კომუნიზმი მთავრდებოდა საქართველოში. ეს არის პატარა ქვეყანა, მაგრამ ყველამ ყველაფერი კარგად იცის რა. არავის უკანალში არ ცხოვრობ, თავისუფალი ადამიანი ვარ. და ასე მინდა რომ დავას და თუ შემოვა ოდესმე პოლიტიკა, შემახსენეთ ეს სიტყვები. ჩემი მიზანი რა არის, იცი? შევქმნა საქართველოში ძალიან ძლიერი სამოქალაქო ცნობიერება, რომელსაც ნებისმიერი მთავრობა და ნებისმიერი ხელისუფლება კი რიდით კი არ გაუწევს იმას, რა ქვია, ანგარიშს, არამედ ვალდებული იქნება და შიში ექნება მისი საზოგადოების. და ახლა ნუ ახლა ბევრი შეიძლება ამას ვერ მიხვდეს, მაგრამ ეს ჩემი პრობლემა არ არის რა. ეს მისი პრობლემა არის და თქვენი პრობლემა არ შეიძლება ჩემი პრობლემა იყოს პიროვნული. ვсё, ეს არის ჩემი სიტყვები რაკლი რა. მე ჩემო მეგობარო, ხო და ერთს დავამატებ, რომ აი წეღარო დაწერა იმ ინტრიგანმა, რომ თქვენო ნაცები ხართ ხო ბიჭო, შენ მოდი და დამიწერე ის, რაზეც საუბრობ, მართალია თუ ტყუილია. ანუ შენ ციცი რომ ეს ასია, მაგრამ ნახე რას მიპირისპირებ, განა არგუმენტი გაქვს. შენ მიწერ მე რომ მე თურმე ნაციონალი ვყოფილვარ და ამით ცო უკვე გაბათილდა, უკვე ეპატია რა ქართულ ოცნებას. ესე იგი ნაციონალურმა მოძრაობამ თუ ადრე გააკეთა ცუდი და ეხლა ამბობ რომ რა ადრე ნაკლები ხდებოდა, რა გაბათილდა, აპატიე, მე არ მიპატიებია კაცო. არ მაინტერესებს მე დღეს რო ხდება ცუდი, მაშინაც საუბრობდი მაგაზე და მაშინდელი კასპის პოლიციის უფროსი ცოცხით მემუქრებოდა და დღეს ეგ პოლიციის უფროსი ქართული ოცნების კოორდინატორია რამდენიმე სოფლის. ერთ-ერთი სოფელი არის გიორგი სააკაძის ნოსტე. და ესეთი ადამიანებით გვებძვით ჩვენ და ჩვენ გვეძახით მე ნაციონალები ხართო. ნიშას დროს გამგებელი ვინც იყო კასპის? დღევანდელი მერი, ანუ ტრაქტორის ფულის მოპარვაზე დაიჭირეს. და ნიშა არ ეხებოდა თავისი გუნდის წევრებს ისე, თუ რაღაცა არ ქონათ მიქარული. და დღეს ქართული ოცნების მერია. წარმოგიდგენია თქვენ რეები ხდება და მე მეძახი ნაციონალს ბიჭო, არ გწხვენია? დინარაძე აგერ დათომროფა წეგან პროკურორი იყო იმის მიშას დროს და ხალხი ყავდა გამწარებული და დღეს ოცნების კაცია. კალაძე, რომელიც 7 ნოემბერი ჩავლილი იყო
გირგვლიანი ახალი მოკლული და ნაწამები ყავდა სისტემას და მურუსიჯეს გასამართლებელი ყავდა, რომელსაც დედამისი ირინა ენუქიძე შეეწირა. აი ამ დროს კახა კალაძე იჯდა ინგა გრიგოლიას ერთ-ერთ გადაცემაში წინასაარჩევნო მარათონში მიხეილ სააკაშვილი წინ ეჯდა და საუბრობდა იმაზე, რომ თურმე შეიძლებოდა ოპოზიციას არ მოსწონებოდა კალაძის პოზიციები, მაგრამ მიხეილ სააკაშვილის მართველობა იყო შესანიშნავი. და როდესაც მიხეილ სააკაშვილმა უკანალში ამოსხო წიხლი და ბიზნეს ინტერესები აღარ დაუკმაყოფილა, მაშინ გახდა ცუდი, თორე გიგლიანის მოკლული იყო, რობაქიძის მოკლული იყო, ვაზაგაშვილის მოკლული იყო, შარაძის მოკლული იყო, გლდანის ეკლესიაც დარბეული იყო და მოკლედ, რა ვიცი, აი ყველაფერი მომხდარიყო, ჟვანიას მოკლული იყო. და რიგასთვის მოვიდა პოლიტიკაში. რა, მე უნდა გადავერჩინე სულიერად, მორალურად, ფიზიკურად, თუ დათო უნდა გადაერჩინა. ქართველების გულშესტიო და ქართველებზე, როცა მართლა ხალხს ანადგურებდნენ და აქციებზე არბევდნენ, მაგრამ მაშინ არ გახსენებია ეს საქართველო და მიშასთან პიარ კამპანიაში იღებდა მონაწილეობას. TV3 ასეთი ტელევიზია იყო, კარგად ვიცი, გადაკითხული მაქვს. აი თანამედროვე საქართველოს ისტორია, უახლეს ისტორია მაქვს. აი ხუთი თითი ვიცი რა, რა როგორ არის. იმიტომ რომ YouTube-ზე ვიძინებ და ვიღვიძებ. ძველ არქივებში შევდივარ და ვნახულობ რა როგორ იყო. და შენ შემოდიხარ და მე მეუბნები ნაციონალი ხარ და აგერ თბილისის მერი, კრიმინალი, რომელიც ბინის იმას რა არ დატოვა რა, თან რა медаლი აქვს, იცი, მიშას მიცემული მაგისტვის, ვახტან გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი, რომელსაც აძლევენ ადამიანებს, კანონში წერია, რომელსაც აქვს ძალიან დიდი წვლილი გაღებული ქართული არმიისთვის და მტერთან ბრძოლაში. კალაძეს აქვს медаლი. რა ჩემიყლის ბოდიში დაისარი, რა ქვია, ჯარისკაცი იყო კალაძეა, რომელ ბრძოლაში საქართველოსთვის გამოუჩენია თავი კალაძეს. და ყოველას ავიწყდება ეს. ხო და უკან ჩააბარეთ, ვიძია, ეს სამხედრო ჯილდოები მომისმინე, თქვენ მეტრაკეებო. მე დაამკაცრო გვიძახეთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ სიმართლეს ლაპარაკობთ რა. ჯელსომინოს რო დაემგვალეთ. თქვენ საზიზა. სულ რამდენი წელი უნდა იყო? სულ რამდენი წელი უნდა იყო? გინდაც ვიყო ნაციონალი ვიყო. აი, რა უნდა დამეშავებინა? რა უნდა დამეშავებინა, ბიჭო? რამდენი წელი სულ შენი აზრით, ა? რამდენი შეიძლება იქნება? მაქსიმუმ 25. გამოიცანი, შენ თვითონ გამოიცანი, აი ვინც წეგან გვიწევდი სისულებს, რა მე ვაწამე ვინმე, მე მოვკალი, გირგვლიანზე რო ლაპარაკობ წეგანაც მაგას ვამბობდი. მაგის მოსამართლე არის სამუდამოდ გამწესებული და მღეროდა კაცი, ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვასო თუ რაღაცა სისულელი. და ზარდიაშვილები და ეგენი დინარაძე მღეროდა. მო, აი შემდეგი ნახე, საუბარმა მოიტანა, პირველივე ლაივმა მოიტანა. მეორე გადაცემის ის რა ქვია, რა უნდა გავაკეთოთ რა, შემდეგი გადაცემა მომავალ შაბათს 10 საათზე, ვინც ახლა შემოგვიერთით იცოდეთ, ყოველ შაბათს 10 საათზე არის ხოლმე დათოს იმაზე, გვერდზე. იმაზე გაქოცებული ნაცები, თუნდაც კასპის მერი, კასპის საკრებულოს დეპუტატი პირველი ნომერი, ვინც იყო ის კაცი, რომელიც მამამისი იყო მიშას დროს საკრებულოს დეპუტატი. პსპ-ს უფროსი რო იყო, გამახსენე მაგის გვარი, საოცარი პერსონაჟი. ოქრიაშვილი, მერე რო გადავიდა, გადმოვიდა ის დინარაძე. მოდი რა გავაკეთოთ ირაკლიცი, მომავალ გადაცემაში ამბობთი. ბაფიკაშვილი თავისი ოჯახით მამამისი მიშას როგორ მასპინძლობდა ყვარელი, შეგვიდეო, არ გავხ ნანახი ბიჭო და მე ვარ ნაციონალი. კაი ახლა. კაი, ეს მეორეზე სურათები ამოუბეჭდოთ და ეს სახეები ვანახოთ საზოგადოებას, მაინც ვიზუალური ეფექტი სხვა გაქოცებული ნაცები იქნება შემდეგი თემა. არა, სარათ მინდა კაცო ფოტო, შეიძლება თქვა ფოტოშოპიაო. ეხლავე თუ მინდა ჩავთავ, მაგრამ შემდეგ გადაცემაში იყოს კალაძე როგორ აქებს მიშას და მიშას რეფორმებს როგორ აქებს გირგვლიანი ახალი მოკლულია. და 7 ნოემბერი ახალი. აი ისა, ირაკლი, მოდი ესეთ რაღაცაზე შევთანხმდეთ. მომავალ გადაცემაში დავარქვათ ჩვენს გადაცემას გაქოცებული ნაცები, მედროვეები, ყვარყვარეები, არქიფოსეთურები, ეს დედამოწმულები. ხო და ნუ რომელი უფრო დიდი ნაცი აღმოჩნდება, ჩვენ თუ პროპაგანდონისტური სამსახურები და ტროლები შალვარამიშვილის, ამასაც დავინახავთ. მე ჩემო მეგობა, რომ სანამდე ჩვენ დავალთ ეთერიდან რა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული ბევრი ადამიანი გვიყურებს, მაგრამ ფიქრობ რომ რაღაცა
სიუჟეტისთვის უკვე საკმაოდ ბევრი ვილაპარაკეთ, რომ კიდე მოусვინო საზოგადოება ამას. მე მიმაჩნია, რომ ნებისმიერი თქვენგანი, ვინც ამ გადაცემას უყურებს, ეს ვიცი, რომ აკრძალულია დღეს საქართველოში ესეთი საუბრები საჯაროდ არის სერიოზულად აკრძალული, იმიტომ რომ თუ სადმე მუშაობ, თუ შენი დედა მუშაობს, თუ შენი ძმა მუშაობს, თუ შენი ახლობელი მუშაობს, შენ ამის გულისთვის აუცილებლად პასუხს მოგწოვე. ერ მიგანიშნებენ და შემდეგ აუცილებლად პასუხს მოგწოვე. მე ყველას გეუბნები, თუ მაგის ტრაკი არ აგაქვთ, არავის კომენტარი არ მიჭირდება, უყურეთ და აყურებიეთ თქვენ ახლობლებს. გადაეცით ეს ინფორმაცია სიტყვიდან სიტყვით, ხალხიდან ხალხს, რომ სიმართლეზე ლაპარაკი საქართველოში არ მომკვდარა, რომ სიმართლისთვის ადამიანები იბრძვიან. გააგებიეთ ყველას, რომ სიმართლე არის ერთადერთი იარაღი, რითიც შეიძლება დავიბრუნოთ ქართველებმა რეალური ძალაუფლება და სახე. ნუ გავხდებით პროპაგანდის მსხვერპლები. ჩვენ გვებრძვის დღეს იმედის ტელევიზია, რუსთავი 2, ესენი ყველა, ესენი აი ნაცების, კოცების პროპაგანდონული ელემენტები და პლუს სუსის ქვედანაყოფი. სიმართლეს ებრძვის ყველა, მაგრამ სიმართლეს აქ გუნება ესეთი. სიმართლეს წინააღმდეგ ბოროტება ვერ იმარჯვებს. რუსთაველს უაქ რა ნათქვა, მე ვიცი ხო? არსება მისი გრძელია, ბოროტსაც ძლია კეთილმა. არსება მისი გრძელია. და ასეთი რაღაცის თქმა მინდა რა, არ შეიძლება ქართველმა ერმა დაივიწყოს მისი კულტურა, მისი ცნობიერება, მისი ეროვნული ცნობიერება. მიაქციეთ ამას ყურადღება. მე ირაკლის გადავცემ სიტყვას და ამ ეთერში უბრალოდ დაგიმშვიდობებით, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ქრონომეტრაჟი უკვეცდება დიალოგის ფორმატს. მოკლედ, ბევრიც რაღა უნდა ვთქვა, სალაპარაკო, ვილაპარაკეთ ყოველ შაბათს 10 საათზე ჩვენ ვისაუბრებთ იმ თემებზე, რაც არის სიმართლე. ადამიანს შეიძლება წაართვა თავისუფლება. იმ თავისუფლებაში ისა დატყვევებაშიც პოვებს თავისუფლებას, თავარია სულიერად არ გაწყდეს ადამიანი. შეიძლება საჭმელი წაართვა. შეიძლება მომავალი წაართვა, მაგრამ მართალი სიტყვა, რომელიც უნდა ესმოდეს, რომ ამ მდგომარეობაში რატოა ეს ადამიანი, თუ მან არ იცის რა არის ამისი მიზეზი, შენ ვერ უმკურნალებ, თუ ექიმთან მიდიხარ და იმან დიაგნოზი არ დაგისვა, სწორი, შენ ვერ განიკურნები, წამალს ვერ დაგისახელებს, რითი უნდა იმკურნალო. შესაბამისად, ამ შემთხვევაში მე და დათო ვილაპარაკებთ იმ თემებზე, რაზეც არ საუბრობენ არც ერთ ტელევიზიაში. მხოლოდ პოლიტიკური ნარატივი არის, გინდა პროსახელისუფლებო მედიაში, გინდაც ოპოზიციურ მედიაში. და შემდეგ თქვენ აი ამ დადებული დიაგნოზით გინდა იმკურნალოთ, გინდაც უარესად დაიმართეთ თქვენს თავზე ის, რაც გჭირთ, რომელ ტყუილშიც ცხოვრობთ. შიერი გაძლევს ადამიანი, მშიერი, წყურვალის გაძლევს, შესცივდება კიდევაც, მაგრამ მართალი სიტყვა სჭირდება მას. რატო არის ამ მდგომარეობაში, რომ მისი ბრალია თუ გარშემო აი ამ ნაძირალ ადამიანების ბრალია, რომლებიც ყოველდღიურად ათასი უმნიშვნელო და უაზრო პროდუქტით უტენიან იმ გამოცარიელებულ ტვინს. და იმ ინფორმაციას კიდე, რასაც მიაწოდებს თუნდაც დათო ან მე ან სხვა ადამიანები, ვეღარ იღებენ, იმიტომ რომ ტვინში აქვთ უჯრედების სავსე. აი როგორც მაგალითად ესე რომ ვთქვათ, ადვილიანით გასაგებად გარდერობში უნდა დაკიდოთ თქვენი კოსტუმი, აღარ ეტევა, იმიტომ რომ იქ ძველი კოსტუმები გაქვთ ჩამოკიდული და ჩამოყარეთ ეს კოსტუმები, დაწვით, მიიღეთ ახალი კოსტუმი, ახალი შარვალი, ახალი ჰალსტუხი, გალამაზდით, დაიბანეთ და უფრო სასიამოვნო ადამიანები იქნებით, უფრო მეტად პატივს ქცემენ საზოგადოებაში და ვეღარ მოგექცევიან უპატივცემულოდ, როგორც ანუ ასეთი ენითაც შემიძლია საუბარი ლირიკულად. ხელისუფლება არ ქცემ თქვენ პატივს, სანამ იქნებით აყრულებულები, სანამ თქვენ იქნებით პროპაგანდის ქვეშ. მეტი აღარაფერი მაქვს სათქმელი. მადლობა ყურადღებისთვის. მეორე ადამიანი გვიყურებდა და ანონს გავაკეთებ კიდევ ის, რომ თქვენ შეგიძლიათ ყოველ შაბათს უყუროთ ამ გადაცემას და საბოლოოდ თქვენს ჩვენს გზას დაადგებით. სიმართლე, სიმართლე და მხოლოდ და მხოლოდ სიმართლე. მადლობა ირაკლი, შენი გამოხატულებისთვის ჩემო მეგობარო. ძალიან ბევრმა საზოგადოების ნაწილმა მიიღო ამ გადაცემაში მონაწილეობა. არ ველოდი ისე გულახდილად გითხრა. მივიჩნევ, რომ კიდევ და კიდევ იმატებს საზოგადოების ყურადღება ამ სიმართლის მიმართ და ამ იმაში ჩავარდნილ ადამიანებს, რა თქმა უნდა,
აპათიაში ჩავარდნილ ადამიანებს მე ვეტყვი კიდევ ერთხელ, ყოველთვის არის გამოსავალი. არ შეიძლება ის არ იყოს, უბრალოდ ქართველი ერი უნდა დადგეს სულხან-საბას იგავის ჭაში ჩავარდნილის მორალზე, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ბიძინა ივანიშვილის დაყვანისცემა სჯობია, ჩვენ თვითონ ჩავჯდეთ იმ ჭაში და ჭაში წინან ამომყვანს ბრჭყალებში ასე ხომ მოიხსენიებს თავის თავს რა. თავისი გზა მიუჩინოთ და თავისი კონტექსტი, თქვათ თავისი სიტყვა, რაც იგავის შესახებ შეეფერება იმ ანდაზას. გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. დროებით.